მაშინ, როდესაც საქართველოს საპროცესო კოდექსით შრომის დავის განხილვისთვის შემჭიდროებული ერთთვიანი ვადაა დადგენილი, ამჟამად ბიზნეს მედია საქართველოს, ხოლო იმ დროისთვის ტელეკომპანია მაესტროს 27 თანამშრომლის სარჩელის განხილვა შეპესეს სტუდია მაესტროს წინააღმდეგ. სარჩელი შეტანიდან წელიწადნახევრის შემდეგ ჯერ კიდევ არ მომხდარა. ჩვენი იურისტები დღეს მორიგი შუამდგომლობით მიმართავენ სასამართლოს, რათა პროცესის ჩანიშვნის დაჩქარება მოხდეს. იმისთვის რომ საქართველოს მოსახლეობის გამდიდრება სწრაფად და შეუქცევადად მოხდეს მხოლოდ მთავრობის ან პარლამენტის კარგი მუშაობა. ნამდვილად არ არის საკმარისი. რაოდენ პროფესიონალის სწორი ხედვების თუ ფასეულობების და გადაწყვეტილებების მიღების უნარებით არ უნდა იყვნენ ისინი წარმოდგენილნი. მოქნილი, გამჭვირვალე და რეპუტაციულად ძლიერი სასამართლო სისტემა არის ქვაკუთხედი ქვეყნის სწორი განვითარებისა. დღევანდელი მდგომარეობით ამ ინსტიტუტის რეპუტაცია და საქმიანობა საკმაოდ შებრალულია. ასე რომ ყველას ბევრი შრომა გმართებს, რომ მის ეფექტურობაში და სამართლიანობაში მომავალში არავინ შეიტანოს ეჭვი. დილამშვიდობის, ეს საქმიანი დილაა, მე გიორგი ისაკაძე ვარ. დღეს შედარებით განსხვავებული ამპლუაა, ამაში სულ მალე რამდენიმე წუთში დარწმუნდებით დედაქალაქის და სრულიად საქართველოს ყველაზე საქმიანი ტელემაყურებელი. ამასობაში დავოში ეკონომიკური ფორუმი დაიწყო. საქართველოს დელეგაციის ხელმძღვანელი პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილია. მსოფლიოს ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში პრემიერ-მინისტრის სიტყვით გამოვა დისკუსიის თემა ევრაზიის სტრატეგიული პროგნოზი გახლავთ. დაგეგმილია ასევე გიორგი კვირიკაშვილის ორმხრივი შეხვედრები სხვადასხვა ქვეყნების პოლიტიკურ ლიდერებთან, ევროკომისიის ხელმძღვანელ პირებსა და მსხვილი საერთაშორისო კომპანიების დამფუძნებლებთან თუ მესვეურებთან. პირველად ისტორიაში წელს დავოსის საერთაშორისო ეკონომიკურ ფორუმს 7-ვე თანათავმჯდომარე ქალბატონი ეყოლება. იგი 42 წლიური საერთაშორისო ეკონომიკური ფორუმი შვეიცარიის სამთო სათხილამურო კურორტ დავოში 26 იანვარს დაიწყება და მასში მონაწილეობას 2600-ზე მეტი პოლიტიკოსი, ეკონომისტი და ბიზნესმენი მიიღებს. წლევანდელი ფორუმის დევიზია დანაწევრებული მსოფლიოსთვის საერთო მომავლის შექმნა. ამ ფორუმს 70-ზე მეტი ქვეყნის 340 მაღალჩინოსანის დაესწრება. დავოსის ფარგლებში სპეციალური სხდომა ასევე გაიმართება ერთ-ერთ მთავარ თემაზე, რაც გახლავთ პრინციპში დევიზიც ამ წლევანდელი ღონისძიებისა, დანაწევრებულ მსოფლიოში საერთო მომავლის შექმნა, რომლის განხილვებში დაახლოებით 110 ქვეყნის 3000-მდე წარმომადგენელი მიიღებს მონაწილეობას. დავოსის ფორუმზე სირიის კრიზისის განიხილება და ამ სხდომას გაერთიანებული ერების ორგანიზაციის სპეციალური წარმომადგენელი სირიაში სტეფან დე მისტურა ხელმძღვანელებს ელიან, რომ დავოსის 20-იანი ფორუმის ფარგლებში უსაფრთხოების დასაცავად დაახლოებით $10 მილიონ-ზე მეტი დაიხარჯება. დავოში მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმზე 22-26 იანვარს ბლოკჩეინის გლობალური ბიზნეს საბჭოს შეხვედრას გაიმართება. ფორუმის ფარგლებში ყურადღება გამახვილდება ისეთ ტექნოლოგიებზე, როგორც ბლოკჩეინი და კრიპტოვალუტებია. პანელების ფარგლებში მთელი კვირის განმავლობაში წარმოდგენილი იქნება GBBC-ის ანგარიში, რომელიც შეეხება გლობალურ კვლევას ბლოკჩეინ ტექნოლოგიის გამოყენებასა და რეგულირებაზე. GBBC ამ დროისთვის მსოფლიოს 30 ქვეყნის წარმომადგენლებს აერთიანებს. საბჭო ოფიციალურად გასულ წელს მსოფლიოს ეკონომიკურ ფორუმზე დაფუძნდა ორგანიზაცია ბიზნეს ლიდერებს და სახელმწიფოებს ბლოკჩეინ ტექნოლოგიების დანერგვაში ეხმარება. სხვათა შორის ბლოკჩეინის გლობალური ბიზნეს საბჭო სწორედ ბითფიურის ტოპ მენეჯმენტის წარმომადგენლებით გახლავთ დაკომპლექტებული, ასე რომ საკმაოდ საინტერესო განხილვა გველის ამ თემაზე. დავოს არ ესწრება საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრი მიხეილ ჩხენკელი. სხვათა შორის აუდიტორია იყო სრულიად აღფრთოვანებული ახალი მინისტრის ბიოგრაფიული მონაცემებით და წარსულით და დარწმუნებული ვარ ის ინფორმაცია, რომელსაც გადავაწყვეტ არანაკლებ დაგაინტერესებთ. მოკლედ, განათლების ახალ მინისტრს
2018 წლის 12 იანვარს შევსებული ქონებრივი დეკლარაციით და აქ სრულად ირკვევა, რომ მინისტრი არც უძრავ და არც მოძრავ ქონებას არ ფლობს. დეკლარაციის მიხედვით უძრავ-მოძრავი ქონება არც მიხეილ ჩხენკელის მეუღლის საკუთრებაშია. მის ფინანსურ მდგომარეობას რაც შეეხება ქონებრივი დეკლარაციის შევსების მომენტში, ანუ იანვრისთვის, TBC ბანკის სახელფასო ანგარიშზე 911 ლარი ჰქონდა, ხოლო მისმა გასული წლის შემოსავალმა გაეროს ბავშვთა ფონდის პროგრამის ასისტენტად მუშაობისას 80,325 ლარი შეადგინა. როგორც დეკლარაციაში აღნიშნული, მინისტრი 20 ნოემბრამდე კომპანია ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის პარტნიორი და 1%-იანი წილის მფლობელის გახდათ, რომლის საქმიანობითაც გასულ წელს 2105 ლარი შემოსავალი მიიღო. ქონებრივი დეკლარაციის თანახმად უნივერსიტეტის საერთო წილი მინისტრმა 100 ლარად გასული წლის 20 ნოემბერს გაასხვისა. სხვათა შორის ჩხენკელის შემოსავალმა ჯონ ჰოპკინსის უნივერსიტეტის საზაფხულო პროგრამის ფარგლებში პროფესორობისას საუბარია 2017 წლის 17 ივლისი 4 აგვისტო 3700 ლარი შეადგინა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორის მოადგილის თანამდებობაზე წინა წლის 1 იანვრიდან 13 ნოემბრამდე პერიოდში კი 40111 ლარი. ქართულ-ამერიკულ უნივერსიტეტში პროფესორობისას წლიურმა შემოსავალმა თითქმის 2500 ლარს მიაღწია 2493 მინისტრის თანამდებობაზე კი 13 ნოემბრიდან 31 დეკემბრის ჩათვლით 10119 ლარის შემოსავალი მიიღო. აი ესეთი განათლების და მეცნიერების მინისტრი ყავს. საკმაოდ საინტერესო ბიოგრაფიის და არანაკლებ საინტერესო ფინანსური დეკლარაციის. ვაგრძელებთ განათლების თემას, რომელიც არ მხოლოდ მინისტრს ან ხელისუფლების, იგი მთელი საზოგადოების საზრუნია, მით უფრო მძიმე სტატისტიკური შედეგების ფონზე და როგორც აღნიშნე, ამაზე ყველამ უნდა ვიზრუნოთ და ეს არ არის მხოლოდ ხელისუფლების თავის ტკივილი. საქართველოში უმაღლესი განათლების მქონე დასაქმებულებს შორის ყველაზე დიდი წილი იმ ადამიანებზე მოდის, რომლებმაც უმაღლესი განათლება პოსტსაბჭოთა პერიოდში მიიღეს, 54%-ია საუბარი. საბჭოთა უმაღლესი განათლების მქონე დასაქმებულების წილი 38%-ს აღწევს, ხოლო აი მაგალითად ბოლონიის სისტემის კურსდამთავრებულთა დასაქმების მაჩვენებელი კი 18%-ია. უმაღლესი განათლების მიღება ბოლონიის პროცესის შემდეგ რეფორმირებულ სისტემაში ხორციელდება, რომელიც რადიკალურად განსხვავდება საბჭოთა და გარდამავალი პერიოდის უმაღლესი განათლების სისტემისაგან და ამის მიუხედავად თანამედროვე სისტემაში განათლება მიღებული ახალგაზრდების მხოლოდ ნახევარი მუშაობს, 50% კი უმუშევარია. კვლევა სოციალურ მეცნიერებათა ცენტრმა ჩაატარა, საერთო ჯამში ეროვნული შრომის ბაზარზე დასაქმებული სამუშაო ძალის უმრავლესობას მოსახლეობის ის ნაწილი წარმოადგენს, რომელმაც როგორც საშუალო, ასევე უმაღლესი განათლება მთლიანად საბჭოთა ან ნაწილობრივ პოსტსაბჭოთა პერიოდში მიიღო და მათი რაოდენობა საკმაოდ მნიშვნელოვანია 65%. შესაბამისად, ძალიან მცირეა სამუშაო ძალის ის სეგმენტი, რომელმაც როგორც სასკოლო, ისე უმაღლესი განათლება მთლიანად პოსტსაბჭოთა პერიოდში მიიღო. საუბარია კვლევის დოკუმენტში. ამასობაში კი სულ რაღაც უახლოეს მომავალში ეკონომიკის სამინისტრო დამსაქმებლების და სამსახურის მაძიებლების შესახებ ახალ კვლევას გამოაქვეყნებს. მას ესეთი სათაური ექნება უნარებისა და საწარმოების მოთხოვნები. კვლევა უპასუხებს შეკითხვებს, რა უნარებს ითხოვენ დამსაქმებლები და რომელია დეფიციტური პროფესიები. აუცილებლად გაგიზიარებთ. მას ანალოგიური კვლევა ჯერ კიდევ 2015 წელს ჩატარდა და აი ახალი შედეგების გამოქვეყნების შემდეგ კი შრომის ბაზრის დინამიკაში გარკვეული ცვლილებების დანახვა გახდება შესაძლებელი. ამ კვლევის საფუძველზე განისაზღვრება შემდგომში რამდენი სახელმწიფო უწყების სამოქმედო გეგმა არის წარმოდგენილი და კვლევის შედეგებს ეკონომიკის, შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის და ასევე განათლების სამინისტროებიც ცხადია ელია. კვლევა მთელი საქართველოს მასშტაბით ჩატარდა და განსხვავებით 2015 წელს განხორციელებული ანალოგიური კვლევისგან სახელმწიფო დაწესებულებამ სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა განახორციელა. მთავრობა გამონაკლისი პროფესიების ნუსხას ისედაც ადგენს, რომელიც საჯარო სექტორში განსაკუთრებული რეგულაციების ქვეშ მოექცევა. ნუსხაში შრომის ბაზარზე მაღალანაზღაურებადი პროფესიები რჩევა, რომლებსაც შრომის ანაზღაურების კანონის ჩარჩო რეგულაციის მიხედვით საჯარო სექტორში საბაზროზე ბევრად დაბალი
ანაზღაურება ერგება, გამონაკლისი პროფესიების ნუსხა საჯაროდან კერძო სექტორში გადინების თავიდან აცილების მიზნით დგება, წინასწარი მონაცემებით ნუსხაში პროგრამისტები, მფრინავები და მეზღვაურები ჩევლენ. თუმცა ჩამონათვალზე მუშაობა ჯერ არ დასრულებულა. მონაცემები საჯარო სამსახურის ბიურო აგროვებს და დასრულებული ვერსია მხოლოდ მას შემდეგ გახდება ცნობილი. თუმცა მას მთავრობა ხელს მოაწერს პროფესიათა ნუსხა სავარაუდოდ მომავალ კვირაში დამტკიცდება. აი დავოში არა მხოლოდ შვეიცარია კი ცნობილია თავისი გამორჩეული ტბებით, მაგრამ ვიდრე გასაოცარი ევროპით ტბებით, სადაც უკლებლივ ყველა უნდა წავიდეთ, თან ამისთვის ვიზაც აღარ გჭირდება. რამდენად კარგად ვიცნობთ საქართველოს ტბებს. ვინ ძლებს უდათ და თან ძალიან ცუდად. სხვათა შორის მეც გიერთდებით ამ ამბავში, როგორც ცუდი მოქალაქე, რომელსაც ქართული ბუნების ეს საოცრებები ჯერ არ მოუნახულებია, მხოლოდ გაკვირვწმენია. 14 ტბა საქართველოში, რომელსაც უნდა ეახლო 2018 წელს მწვანეზე რომ გააკეთა ჩამონათვალი იმ ტბებისა, რომელიც მდებარეობს საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიებზე და მათივე აზრით ეს 14-ვე ტბა ყველაზე მეტად იმსახურებს მიმდინარე წელს მონახულებას. სტატიაში, რა თქმა უნდა, ყველა ტბა სუბიექტური არჩევანით არის შერჩეული, მაგრამ ამ სუბიექტურობას მყარი საფუძველი რომ აქვს, ამას შესაბამისი კადრების ნახვის შემდეგაც დარწმუნებით. და მოდი ერთგვარი რეიტინგი ამ ყველაფერთან დაკავშირებით. პირველი ეს არის ყელიწადის ტბა. ზღვის დონიდან ერთ-ერთი ყველაზე მაღალ მდგომიდან განთავსებული 3091 მეტრზე მდებარე ტბა საქართველოში ყაზბეგის მუნიციპალიტეტში მდებარეობს. ყელის ვულკანურ ზეგანზე ესიკომის, შერხოტასა და ხოსირჰარის ჩამქრალ ვულკანებს შორის მდებარეობს წელიწადის უმეტეს დროს, ანუ 9 თვე იგი თოვლითა და ყინულით არის დაფარული. საუკეთესო პერიოდი, რასაც გვირჩევენ ამ ტბის მოსანახულებად აგვისტო-სექტემბერია. ლებარდეს დიდი ტბა, იგი სამეგრელოში მდებარეობს, მარტვილის მუნიციპალიტეტში, ეგრისის ქედის სამხრეთ კალთებზე, ზღვის დონიდან 2300 მეტრზე, სტუმრობისთვის საუკეთესო პერიოდი ქალბატონებო და ბატონებო ივლისი-სექტემბერია. ლებარდეს ჭიჭე ან პატარა ტობა მდებარეობს სამეგრელოში, მარტვილის მუნიციპალიტეტში, ლებარდეს დიდი ტბიდან რამდენიმე კილომეტრში ზღვის დონიდან 2400 მეტრზე, აქაც საუკეთესო პერიოდი სტუმრობისთვის ივლისი-სექტემბერია. ცაშკიბულის ტობა-ვარჩხილი, იგივე პატარა ტობა, მდებარეობს სამეგრელოში, ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტში, ეს ეგრისის ქედის სამხრეთით კალთებზე ზღვის დონიდან 2550 მეტრზეა. ამ საოცრების მოსანახულებლად ყველანი გვირჩევენ, რომ ისევ ივლისი-სექტემბრის ჩათვლით დავკავდეთ. აქვეა ჭითაგვალას ტობა-ვარჩხილი, იგივე დიდი ტობა-ვარჩხილი, იგი ცხადია ასევე სამეგრელოში მდებარეობს, წალენჯიხის მუნიციპალიტეტში. იგი ზღვის დონიდან 2650 მეტრზეა და პროფესიონალები ზუსტად ანალოგიურ პერიოდს გვირჩევენ ამ ხილული სამოთხის მონახულებას სტუმრობას სწორედ ივლիս-სექტემბერში. გადავინაცვლოთ სამეგრელოში ჩხოროწყუს იქვე მიმდებარე ტერიტორიაზე წაქარწყალი, წაქარწყლის ტობა. იგი როგორც მოგახსენეთ, ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტში მდებარეობს და ზღვის დონიდან 2580 მეტრზეა. აქაც არაფერი განსხვავებული, გარდა ერთი დეტალისა, რომ იგი მოშორებით არის ტობა-ვარჩხილის ტბისგან და იგი ისიც უნდა მოინახულოთ ივლիս-სექტემბერში. სვანეთისკენ დავიძრათ, ლაკუმურაშ ტობა მდებარეობს სვანეთში, მესტიის მუნიციპალიტეტში, ეგრისის ქედის ჩრდილოეთ კალთებზე, იგი ზღვის დონიდან 2550 მეტრზეა და ივლիս-სექტემბერში აქაც დაჟინებით გირჩევთ მის მონახულებას. შავი კლდეების ტბა, იგივე თამარის ტბა, ის გრძელი ტბა, ხალახელი მდებარეობს კახეთში, ვაგოდეხის დაცულ ტერიტორიებზე, ზღვის დონიდან თითქმის 3000 მეტრზეა. 2900, რამდენადაც ზუსტად მახსოვს, ტბას ორად ყოფს საქართველო-რუსეთის სახელმწიფო საზღვარი. სამხრეთი ნახევარი საქართველოს ტერიტორიაზეა, ჩრდილოეთი კი რუსეთის ტერიტორიაზე. აქ შედარებით გრძელი პერიოდი გვაქვს მოსანახულებლად და ივნისიდან უკვე შეგვიძლია ვეწვიოთ კახეთს. უძირო ტბა მდებარეობს რაჭაში, ონის მუნიციპალიტეტში.
ის არის დოლომისის მთის დასავლეთ კალთაზე, ზღვის დონიდან 2800 მეტრზე, ჩემო ბატონო. და დარწმუნებით და დაჟინებით გვიჩვენენ, რომ ივნისიდან მოყოლებული სექტემბრის ჩათვლით ჩვენ შეგვიძლია მოვინახულოთ ეს ტბაც. ჯაჯის ტბა სამცხე გურია იმერეთის გზაჯვარედინზეა, იგი რეალურად ადიგენის მუნიციპალიტეტშია განთავსებული. მესხეთის ქედზე, ზღვის დონიდან 2650 მეტრზე, სტუმრობისთვის საუკეთესო პერიოდი მაისიდან ოქტომბრის ჩათვლით არის. შემდეგი გახლავთ ასევე სვანეთში მდებარე დიდი ოქროწყალი, ისიც მესტიაშია განთავსებული. ფაქტიურად ძალიან ახლოს არის აფხაზეთის დე-ფაქტო საზღვრიდან, რამდენიმე 10 მეტრშია, ზღვის დონიდან კი 2400 მეტრზე. და მისი მონახულება მისი მოსანახულებლად ივლისი-სექტემბერი საუკეთესო პერიოდია. ტანიეს ტბა ხევსურეთში, არხოტში, დუშეთის მუნიციპალიტეტია, ტანიეს ხეობაში 2200 მეტრზე. მასაც შეგიძლიათ ივნისიდან სექტემბრის ჩათვლით ეწვიოთ. მწვანე ტბა, რომელიც აჭარაში ხულოს მუნიციპალიტეტში არსიანის ქედზე მდებარეობს, იგი ზღვის დონიდან 2000 მეტრზეა, ეს სრულიად საოცრება ასევე და ივნისი-ოქტომბრის ჩათვლით აქაც შედარებით გრძელი პერიოდია, აიცის ბოლოდან შეგიძლიათ მოინახულოთ. ლევანის ტბა ახალქალაქის მუნიციპალიტეტში მდებარეობს ჯავახეთში, აბულის ვულკანურ ზეგანზე, აბულ სამსარის ქედზე. და ზღვის დონიდან 2570 მეტრზეა. აპრილიდან მოყოლებული შეგიძლიათ ლევანის ტბა მოინახულოთ. მოკლედ მე ერთის თქმა შემიძლია რომ საჯაროდ ვდებ პირობას რომ ამ ტბების მინიმუმ ნახევარს ჩემ მობილურით გადაღებულს და შესაბამისად მონახულებულს თუ არ ნახავთ წლის ბოლომდე დავტოვებ საქმიანი დილის წამყვანობის ავტორის თუ სხვა რაც არის არ ვიცი იმპოზიციას და შეერთებულ შტატებში შეუერთდები ჩემს გუნდს მაგათ დროულად უკან გამოვანგზავრებ და მეც იქიდან დავტოვები BMG-ს არაჩვეულებრივი პროდუქტებით. მადლობა BMG საქმიან დილას ინტერნეტს პროგრესს რომ ამდენი საშუალება გვაქვს და კიდევ რამდენია სანახავი სხვა შორის მათ შორის დღევანდელ საქმიან დილაშიც. 22 იანვარს BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად დილას საქმიანად იწყებენ ბესო ნამჩავაძე, საქართველოს რეფორმების ასოციაციის ეკონომისტი და ლევან ქისტაური, ეკონომიკის დოქტორი. მას პინძლობთ გიგა კობალაძე, საავტორო უფლებათა ასოციაციის თავმჯდომარეს, დავით ბარდაველიძეს, ჯორჯია პროდაქსის დამფუძნებელს, ელენე ჩომახიძის სტუმარი, ალეკო ბოლქვაძე, ბილსის პარტნიორი და დამფუძნებელი იქნება. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV პირველზე. ამასობაში კონკურენციის სააგენტომ საავტომობილო საწვავის ბაზრის ხელახალი მოკვლევა დაიწყო. საავტომობილო საწვავის ბაზარზე მოქმედი კომპანიების სარჩელების საფუძველზე საქართველოს სასამართლოების მიერ მიღებული გადაწყვეტილებების აღსრულების უზრუნველსაყოფად საქმისთვის არსებითი მნიშვნელობის მქონე გარემოებების ხელახალი გამოკვლევის და შეფასების მიზნით. მოკლედ, კონკურენციის სააგენტო კვლავ იწყებს საქმის მოკვლევას და ეს არ არის ერთადერთი სიახლე, რაზეც BMG უკვე შუა დღეს ჩაგაყენებთ საქმის კურსში. 2017 წლის შეფასება და 2018 წლის გეგმები რამდენად ეფექტიანად იხარჯება მილიარდები ქვეყნის ინფრასტრუქტურის გასაუმჯობესებლად. ზურაბ ალავიძე, რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრი უპასუხებს საქმის კურსის კითხვებს. მასობრივი თავშეყრის ობიექტებისთვის მესამე პირის დაზღვევა სავალდებულო ხდება. ბიზნესის პოზიცია შვენი ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი გაგვაცნობს, ახალი რეგულაციის საქმის კურსში კი დაზღვევის ზედამხედველობის ამსახურის უფროსი კოტე სულამანიძე ჩაგვაყენებს. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში ხვდებით ზუსტად 3-ზე TV პირველზე. ამერიკელებისგან ფაქტიურად დაცარიელებულ BMG-ს კედლებში შრომა გრძელდება და ეს კვირა იქნება კიდევ ერთი დასტური. გამოწვევის დასტური ჩვენი გუნდის სრულიად უნიკალური შრომისა და მოდელისა, როცა ფაქტიურად ყველა პროდიუსერი, წამყვანები, ვების რედაქტორი გადაიხვეწნენ მთელი ამერიკის მასშტაბით და თანამედროვე მედია მენეჯმენტის განახლებულ საფუძვლებს ეზიარებიან. თქვენი მონამორჩილი გიორგი ისაკაძე BMG-ს დარჩენილ გუნდთან ერთად უწყვეტად წარმოგიდგენთ ჩვენს ეთერებს და ცხადია მათ შორის არის ქალების ნარატივი და გვანცა ლაღიძე.
სამეცნიერო გამოცემის The Scientist-ის 2017 წლის ყველაზე პოპულარული ფოტო ანი ციციშვილის ნახატი გახდა. ნახატის ავტორი სტუმრად ორშაბათის გადაცემაში. შვეიცარია საქართველოს ბიზნეს ასოციაციას ახალი პრეზიდენტი ყავს, სამომავლო გეგმებით და სამუშაო სტრატეგიით, ნონა მამულაშვილი, ამბის თხრობით. ახალი პროგრამები და სარფიანი შეთავაზება სტუდენტებს. ნინო ჭელიძე, განათლების საერთაშორისო ცენტრის ხელმძღვანელი, სასარგებლო ინფორმაციით ქალების ნარატივის სტუმარია. ეს ქალების ნარატივია. ვანცა ვახიძესთან ერთად. კიდევ ერთი ამბავი, დაახლოებით ერთი თვის წინ ნამდვილად იყო ჭუბერში მცირედი ზვავი, რის საქმის კურსშიც იყო BMG, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ მასშტაბი ამ ზვავისა არ იყო ფატალური ან დიდი, არც ადგილობრივი ინფრასტრუქტურა და მეტი არც არავინ დაზიანებულ ან ჩარჩენილ ადგილზე იქნებოდა ეს ნესკრაჰეს მომუშავე ჯგუფი თუ ადგილობრივები, გნებავთ ადმინისტრაცია თუ მაცხოვრებლები, ჯანზე არიან ყველანი და ღმერთმა კარგად ამყოფოს ჩვენი სვანეთი და ადგილობრივები. ამასობაში სრულად უაპელაციო ინფორმაციები ვრცელდება ნესკარა ჰიდროს პროექტზე, რომელსაც სვანეთისთვის და სრულად საქართველოსთვის განსაკუთრებული შედეგების მომტანი იქნება. ჯერ იყო და კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენეს EBRD-ის მიერ პროექტის დაფინანსება, რაც ასევე სიცრუეა. EBRD-ის არც თუ იოლი, მაგრამ საკმაოდ ბიუროკრატიული მექანიზმები აქვს და როცა საუბარია მილიარდიანი პროექტის თანადაფინანსებაზე, როგორმე ცოტას და თვის ბოლომდე მოვითმინოთ. ამასობაში საპარტნიორო ფონდი ოფიციალურად გახდა ნესკრა ჰიდროს 10%-ის მფლობელი აქციებისა. კიდევ ერთი ამბავი, რაც მოვისმენ, 700 ჰექტარი ტყის გაჩეხვა სრულიად მორიგიუტი ფარიტყვილია, რომელსაც პროექტის უხილავი თუ ხილული მოწინააღმდეგეები ავრცელებენ. დასაწყისისთვის მხოლოდ იმას გეტყვით, რომ ციფრებით манипуლირებისას ისინი ტყესაც არ დაგიდებენ, მარტო იმის თქმა რა დღის, რომ ნესკარა ჰიდროს მომავალი რეზერვუარი სულ არის 267 ჰექტარი. ეხლა აქედან გავაკეთოთ დასკვნა, რა 700 ჰექტარზეა საუბარი, ან რომელი ტყის გაჩეხვაზე. მოკლედ, მოდი, არც მეტი არც ნაკლები, ადგილზე მოვიკითხოთ რა ხდება მესტიაში, ჩვენთან ხაზზეა დისტანციაზე, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე აქტიური გამგებელი, კაპიტან ჟორჟოლიანი, მესტიის გამგებელი გახლავთ, რომელიც გვეტყვის რა სიტუაციაა მესტიაში, რა უჭირდა, რა უხინცვანებს. ბატონო კაპიტან, არ მისაუბრია თქვენთან ნაახალწლებს, ამიტომ დილა მშვიდობის და ყველა დღესასწაულს ერთად გილოცავთ თქვენ და ჩემს საყვარელ სვანეთს. მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა თქვენს და თქვენ მაყურებელს ყველას მოგესალმებით სვანეთიდან. წარმატებულ დღეს გისურვებთ. ბატონო კაპიტან, რა მდგომარეობაა და რა კომენტარის გაკეთება შეგიძლიათ? მე შესავალში აღვნიშნე, რომ დაახლოებით 2-3 კვირის წინ თუ არ ვცდები, შეიძლება ერთი თვის წინაც იყო, ჩვენ გქონდა ინფორმაცია ჩამოწოლილი ზვავის შესახებ, თუმცა ეს არ იყო მასშტაბური. ეხლა ვცერდება ინფორმაცია წინა კვირაში, რომ კიდევ იყო ზვავი და რეალობა რა არის? თქვენზე უკეთ არავინ გვეტყვის ამას. რეალობას გეტყვით, ერთი თვის უკან იყო თეთრმუნდის თაზე ზვავი და 2 კვირის უკან იყო ნესკარში თვითონ მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ეს არის ჭუბერის მისასვლელი გზა, ნესკარში მისასვლელი გზაზე ჩამოწვა ზვავი. ადამიანი იყო გასული ტყეში სამუშაოდ იყვნენ მისულები, გასულები ადგილობრივი მოსახლეობა. ამუშავებდნენ. ის ამოქონდათ და ზვავი ჩამოვიდა. მაგრამ ისინი თვითონ მარტივი ტექნიკით და სოფლის დახმარების გამოვიდნენ. ღამე რო არ დარჩენილი იყვნენ იქით ამ მხარეს, ამიტომ მანქანებით იყვნენ გადასულები და გადმოვიდნენ იმავე ღამეს გადმოვიდნენ სოფელი მიეხმარა ადგილობრივი მოსახლეობა ტექნიკით და გადმოვიდნენ და იყვნენ სახლში. სამწუხაროდ ის იყო, რომ სრულ ინფორმაცია გავრცელდა დიდი ოდენობის ზვავი სვანეთში სულ მოდიოდა და სულ მოვა, იმიტომ რომ ნალექი და დიდი მოდის. და ფერდობებიც ისეთი გვაქვს, რომ ზვავს ნესკრაჰესთან დაკავშირებული არა ეს რომ თვითონ ნესკრაჰესთან დაკავშირებით მე როგორც ვიცი, ადგილზე არასამშენებლო სამუშაოები, მაგრამ ვიცი რომ ძალიან ბევრი ექსპერტი მუშაობს და განწყობაც ვიცი რომ მაქსიმალურად პოზიტიური და საქმიანია. თქვენ რა შეგიძლიათ ამიდასტუროთ, ბატონო კაპიტანი? ვინდა გითხრათ რომ მოსახლეობის 80%-ზე მეტი თანახმარი ნესკრაჰესის ელოდებიან სამუშაოების დაწყებას, ახლა თვითონ იმუშაონ იქ შემოსავალი გაუჩნდათ ადგილობრივ მოსახლეობას და ძალიან კარგად აქვს დატებული მოსახლეობის მეტწილს იქ რომ ნესკრაჰესი საჭიროა მათთვის და ქვეყნისათვის და სვანეთისთვისაც პირველ რიგში. იმ ზვავის სიკეთის ბრძანება ბატონო კაპიტან დაასრულეთ და მე რა კითხავთ, გისმენთ? მინდა გითხრათ რომ უკვე
ჩვენ ვიგრძენით ადგილობრივ შემოსავლებში ნესკრაგესიდან 2.200.000 შემოვიდა ადგილობრივ ბიუჯეტში და ეს ასეთი მუნიციპალიტეტის როგორც ჩვენეთია სასწრაფო მნიშვნელოვანია. ეს შემოსავლები. და კიდე ერთი კითხვა რაც მქონდა ბატონ კაპიტონ არის ის რომ კიდევ ერთი მორიგი ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში იმიტომ რომ ჩავხედე პროექტს და მახსოვს ერთხელ ნესკრა ჰიდროს მოდერატორიც ვიყავი მათი განხილვის გარემოს დაცვით დოკუმენტზე საუბარი იყო რომ 700 ჰექტარი ტყე გაიჩეხებაო როცა რავი ძალიან მარტივად ჩასახედი იყო თვითონ პროექტში რომ თვითონ რეზერვუარი ანუ ყველაზე დიდი ნაწილი რაც არის ნესკრა ჰიდროსი მაქსიმუმ 267 ჰექტარზეა განთავსებული თქვენ რაიმეს დამატება თუ შეგიძლიათ ამაზე დიახ, კეთილმოწყობილ სამართალი ბრანდების სულების 267 ჰექტარზეა ექსპლუზივების არეალი. გასაკეთებელი ადგილია, სადაც საქმის განმავლობაში იშეხებოდა მდინარის ნაწილია, სადაც დაგუბება ხდება. გასაგებია. იქ დღემდეც გაჩეხილია და იშეხებოდა მოსახლეობა საშიში და წერებდა იმ ნაწილს და ის ტყის მასივი შესწავლილია, ყველაფერია დადებულია ეს დოკუმენტები. რა სახის და როგორი სახის ტყე უნდა გაიჩეხოს და ტყის ნაწილი რა უნდა გაიჩეხოს აქ არ არის იმაზე ლაპარაკი რომ რაღაც ისეთი ტყე გვაქვს საჩეხი რომელიც არ უნდა იჩეხებოდეს სამწუხაროდ მე მინდა გითხრათ რომ სვანეთში წლების განმავლობაში აი განკითხების პერიოდში 2013-12 წლის ჩათვლით 13 წელს მინდა მითხრათ რომ იყო დაახლოებით 2 დღეღამეში იჩეხებოდა ამდენი ტყე 2 დღეღამეში? დიახ. 2 დღეღამეში იმდენად მასიურად იყო ტყის გაჩეხვა სამწუხაროდ. რაც უკვე შეჩერებულია ბატონ კაპიტან. დიახ, შეჩერებულია და უკვე არ ხდება. და ბოლო კითხვა, რა მდგომარეობაა ახლა მესმის ახლა ზამთრის პერიოდია, რა უჭილს, რა უხინს მესტიას სვანებს, რა შეგიძლიათ, რა გზავნილი გააკეთოთ მაქედან ბატონ კაპიტან, მე ვიცი რომ თქვენ კავშირზე ხართ ფედერალურ მთავრობასთან, არც ისინი გაკლებენ ყურადღებას, მაგრამ მაინც. ნამდვილად ვინმე გითხრათ რომ მაქსიმალურ ყურადღებას იჩენენ ჩვენთან მთავრობა ამ წუთებში ჩვენი პრობლემა არ წარმოადგენს ერთი დრამას ეგარი რომ თოვლის გაწმენდები ხდება მაქსიმალურად ყოველდღიურად თითქმის იმიტომ რომ ალეკი მოდის ყოველდღე და შესაბამისად ტექნიკას მობილიზებულია და ამ ეტაპზე ის რომ რამე ვიჭირდეს ჩვენ ისეთი საკითხი არ გვიწყდეს რომ ამას ვერ დაუძლიეთ რამე ეს პრობლემა არტურის საკითხი გვაქვს ესეთი რამე ნამდვილად არ არის მე თქვენ წარმატებებს გისურვებთ თქვენ სრულიად სვანეთს არაჩვეულებრივ მესტიას და დარწმუნებული ვარ რომ 2018 წელს განსაკუთრებულად წარმატებული იქნება თქვენთვის მადლობა მესტიის გამგებელს მუდმივი კომუნიკაციისთვის რომ გვაყენებს საქმის კურსში მიმდინარე მოვლენებისა თბილის ახალი ესტაკადა ემატება საერთაშორისო სტანდარტების ბათუმის საფეხბურთო სტადიონის მშენებლობა დაიწყო ვიზამ საგადახდო ბარათებს თითის ანაბეჭდის სკანერიც დაუმატა. თებერვლის დასაწყისში ჩვენ განახლებული ფორმატით დაგიბრუნდებით პერსონიფიცირებული რუბრიკები, ახალი წამყვანები, ტელეპროექტები BMG სატელევიზიო სეზონზე წარდგენის ერთგვარი ვალდებულებაა მაყურებლების წინაშე. ამისთვის ჩვენი გუნდის სრულად ყოფნაც მნიშვნელოვანია ზოურეთის პირველში. სწორედ შესანიშნავი ხუთეულის ეკა ბაშარული, თამუნა ქემერტელიძე, ელენე კვანჭილაშვილი, ნინო კვინტრაძე და საქმიანი დილის წამყვანი ანა ლაპიაშვილის დაბრუნებისთანავე სტარტს მივცემთ ამ დაანონსებულ სიახლეებს. მანამდე კი კიდევ ერთი დასტური, რომ BMG უშიშია ვითარცა უხორცო და ეს ამჯერზე ჩვენს მეფე გიორგი პირველს ნამდვილად არ ეკუთვნის, მაგრამ ეკუთვნის ნიჭიერთა იმ თანავარსკვლავედს, რომელიც დილიდან მიერთდება პირდაპირ ეთერში, ქალბატონებო და ბატონებო, ამ დროიდან მოყოლებული და ყოველ დღე ვიდრე გავალთ ჩვენ ახალ ფორმატებზე. სალომე მეცხვარიშვილი დაიყოფს ჩემთან ერთად სატელევიზიო სარეცელს TV პირველზე და ექსკლუზიურად წარმოგიდგენთ მის მიერვე მომზადებულ ინფორმაციებს ბიზნესსა და ეკონომიკაზე. სალომე შეთვის ნამდვილად არ არის ახალი ამპლუა და მაინც. როგორ გზნობ თავს სრულიად განსხვავებულ სატელევიზიო მოქმედებაში დილა მშვიდობისა და წარმატებულ დღეს გისურვებ.
გიორგი, სხვათა შორის მინდა გითხრა, რომ საკმაოდ კომფორტულად, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის მივესალმები ჩვენი საქმიან მაყურებელს, ახლა რაც შეეხება სიახლეებს. საერთაშორისო სტანდარტების ბათუმის საფეხბურთო სტადიონის მშენებლობა დაიწყო. სტადიონი UEFA-ს სტანდარტებით შენდება და ის 20,000 მაყურებელზე იქნება გათვლილი. ხელშეკრულების მიხედვით სტადიონის სამშენებლო სამუშაოები 2020 წლის სექტემბერში დასრულდება. მშენებლობის პროცესში 500 ადამიანი დასაქმდება, ოფიციალურ ღონისძიებას აჭარისა და საქართველოს მთავრობის წევრები დაესწრნენ. სტადიონს რამდენიმე შესასვლელი ექნება მედიისთვის, ავტობუსებისთვის, სპორტსმენებისთვის და VIP სტუმრებისთვის. მშენებლობის ღირებულება 100 მილიონამდე ლარია. თბილისში ძველ იპოდრომთან ცინცაძე კარტოზიას ქუჩების გადაკვეთაზე ესტაკადის მოსაწყობად ტენდერი გამოცხადდა. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება 2,9 მილიონი ლარია. ესტაკადით ცინცაძის ქუჩიდან თამარაშვილის ქუჩისკენ გავა ტრანსპორტი, გარდა ამისა ესტაკადის ქვეშ შეფერხების გარეშე გაივლიან ყაზბეგის ქუჩიდან იყალთოს გვირაბისკენ მიმავალი ავტომობილები. ამავე ესტაკადის დახმარებით ცინცაძის ქუჩიდან თამარაშვილის ქუჩისკენ მიმავალ ტრანსპორტ შეიძლება მობრუნდეს და გადავიდეს იყალთოს გვირაბისკენ მიმავალ ზოლში. ტენდერში მონაწილეობა 3 თებერვლიდან 8 თებერვლის ჩათვლითაა შესაძლებელი. აგროკრედიტის პროგრამის ფარგლებში 11 ბენეფიციარს ესხი დადგენილზე მაღალ პროცენტში მისცეს. ამის შესახებ საუბარია სახელმწიფო აუდიტის ანგარიში. ანგარიში არ არის მოცემული კონკრეტული ინფორმაცია, რა პროცენტში გაიცას ესხები. საქართველოს მთავრობის დადგენილებით აგროკრედიტის მოსარგებლე ბენეფიციართა მაქსიმალური წლიური საპროცენტო განაკვეთი 15%-ია. აუდიტის დასკვნაში წერია, რომ სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტომ კომერციულ ბანკებს უკვე მიმართა ხარვეზის გამოსწორების მოთხოვნით. საოკუპაციო ხაზთან ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში ახალი ხეხილის ბაღი გაშენდა. როგორც სოფლის მეურნეობის სამინისტროში აცხადებენ, ხეხილის ბაღი გორის რაიონის სოფელ ბერშუეთში მდებარეობს და ბენეფიციარი პროგრამაში 2016 წელს ჩაერთო. ამასთან ბაღის გააშენებისა და სარწყავი სისტემების მოწყობისთვის მან 94,000 ლარის ოდენობის სახელმწიფო დაფინანსება მიიღო. აქედან 67,000 ლარი ენერგებისთვის, ხოლო 27,000 ლარი წვეთოვანი სისტემებისთვის. აზერბაიჯანელმა მოქალაქეებმა საქართველოში უძრავი ქონების შეძენა დაიწყეს, როგორც აზერბაიჯანულ მედიასთან კომპანია ლისტე დეველოპმენტის წარმომადგენელი აცხადებს, გასული წლის განმავლობაში მათ მიმართა და საქართველოში უძრავი ქონება შეიძინა აზერბაიჯანის 50-მა მოქალაქემ. ბიუროკრატიული დაბრკოლების დაბალი დონე ქვეყანას ინვესტორებისთვის მიმზიდველს ხდის, მათ შორის უძრავი ქონების სფეროს მიმართულებით. თბილისში სარემონტო საცხოვრებლის ღირებულება 1 კვადრატულ მეტრზე $1,300-დან $3,000 ადგენს, აცხადებს კომპანიის წარმომადგენელი. ასაკი გამოცდილების წლები და 6 წლამდე ასაკის შვილი დასაქმებაზე პოტენციური გავლენის მქონე ფაქტორებად დასახელდა. კვლევა სოციალურ მეცნიერებათა ცენტრმა ჩაატარა. კვლევის თანახმად 18 წლის შემდეგ ასაკის მატებასთან ერთად დასაქმების შესაძლებლობა მცირდება. 2-დან 5 წლამდე ანაზღაურებადი მუშაობის გამოცდილების შემთხვევაში კი დასაქმების შანსი 2-ჯერ იზრდება. იკვლევს დასაქმების შანსი ოჯახში 6 წლამდე ბავშვის ან ბავშვების ყოლის შემთხვევაში. მონაცემების გენდერულ წყვილში გაანალიზებისას გამოვლინდა, რომ 6 წლამდე ბავშვის ყოლა 0.5-ჯერ ამცირებს დასაქმების შესაძლებლობას ქალებისთვის. ნათქვამია სოციალურ მეცნიერებათა ცენტრის ანგარიში. აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის პროგრამის ფარგლებში მექანიზატორმა ტექნიკის შეძენის მიზნით 8 ტენდერი გამოაცხადა. ჯამში სახელმწიფო 15 მილიონამდე ლარის ღირებულების ავტოტრანსპორტ შეიძენს. მათ შორისაა 70 ერთეული მანქანადანადგარი, 50 ერთეული მაღალი ხეების შესაწამლი მანქანადანადგარი და 120 ერთეული პიკაპი. სატენდერო წინადადებების მიღება უკვე დაიწყო და 24 იანვარს დასრულდება. აღსანიშნავია, რომ 2018 წლის ბიუჯეტით აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის ღონისძიებებისთვის 50 მილიონი ლარია გათვალისწინებული. ტექნიკის შეძენა სწორედ ამ დაფინანსების ფარგლებში ხდება. განახლებადი ენერგიის წყაროები გერმანიის ელექტროენერგიის წარმოებაში სულ მალე ლიდერ პოზიციას დაიკავებს. დღეისთვის განახლებადი ენერგიის წყაროებს გერმანიაში უფრო მნიშვნელოვანი როლი ენიჭება, ვიდრე მაგალითად ატომურ ელექტროსადგურებსა და თბოსადგურებს. როგორც Deutsche Welle წერს, ქვეყნის ფედერალური ენერგოკომპანიების გაერთიანების მონაცემებით 2017 წელს განახლებად ენერგიაზე გერმანიის ენერგოწარმოების 33% მოდიოდა. 2016 წელს კი ეს მაჩვენებელი 29% იყო. ამავდროულად მცირდება ქვანახშირისა და ნახშირის საკან წარმოებული ენერგიის წილი 40-დან 37%-მდე.
რუსეთის ბიუჯეტიდან მსოფლიო 100-2018-ის საორგანიზაციო და ინფრასტრუქტურულ პროექტებზე 8.5 მილიარდი დოლარი დაიხარჯა. საორგანიზაციო კომიტეტის თავმჯდომარე აცხადებს, რომ ფეხბურთში მსოფლიო ჩემპიონატის ჩასატარებლად 1.2 ტრილიონი რუბლი გამოიყო, თუმცა მისივე თქმით, უკვე არსებული ინფრასტრუქტურის გამო მნიშვნელოვანი თანხების დაზოგვა მოხერხდა. შედარებისთვის მსოფლიო 2022-ის ჩასატარებლად ყატარი მხოლოდ ინფრასტრუქტურაზე 200 მილიარდი დოლარის დახარჯვას გეგმავს. ვიზამ საგადახდო ბარათები თითის ანაბეჭდის სკანერით აღჭურვა. კომპანიის ცნობით ახალი სისტემით მომხმარებლები ვინაობის დადასტურებას მარტივად შეძლებენ. ჩიპ სკანერი წამებში მუშაობს და თავად იმუხტება შესყიდვებისას. სკანერიანი ბარათები პირველ ეტაპზე 2 საფინანსო ორგანიზაციას შესთავაზეს: ამერიკულ და კვიპროსულ საფინანსო ინსტიტუტებს. ეს არის ძალიან სწრაფი და შეუმჩნეველი პროცესის სისტემა. წამებში ახდენს ჩვენს ამოცნობას, აცხადებს ვიზას წარმომადგენელი. აი ეს იყო ამ ეტაპზე ის ინფორმაცია, რაც ამ დროისთვის გვაქვს. გიორგი, ახლა ალბათ საინტერესო იქნება ვალუტის კურსის შესახებ ინფორმაციის მიწოდება ჩვენი საქმიანი მაყურებლისთვის. ნათლისღების დღესთან დაკავშირებით უქმე პარასკევმა სავალუტო ბაზარზე ხუთშაბათის კურსი პრინციპში უცვლელი დატოვა, თუმცა ხუთშაბათის ფასი დააკორექტირა, ანუ საუბარია დოლარის ფასი 2.54 თეთრი, თუმცა 2.50 თეთრად სტაბილურად და 59 თეთრადაც ნახავდით შაბათ-კვირას დოლარს. ევროსთან მიმართებაში 3 ლარი და 10 თეთრია ლარის წყვილი, ასევე არჩემლია დაზუსტებით თქვა, თურქული ლირის შეძენა 66 თეთრად შეგიძლიათ და ფუნტის ღირებულება 3 ლარი და 53 თეთრია. ვენესუელურმა პოლივარმაკი გაუფასურების რეკორდი თუ ანტირეკორდი სრულად დაამყარა თუ მოხსნა, რაც ხნებავთ ის შეფასება მიეცით. ამერიკაში კი ყველაზე მეტი პატენტის მქონე კომპანიების სია გამოქვეყნდა. უცხოეთის სიახლეებზე ლევან თაღიაშვილი მოგიყვებათ. ამერიკაში ყველაზე მეტი პატენტის მფლობელი 2017 წელს IBM-ი გახდა, რომელმაც ყველაზე დიდი აქცენტი ბლოკჩეინის ტექნოლოგიებსა და ხელოვნურ ინტელექტზე გააკეთა. Bloomberg-ის ინფორმაციით, მისი ყველა კვლევა შეიძლება პირდაპირ არ აისახოს ბიზნეს იდეაში და განხორციელებისთვის რამდენიმე წელი დასჭირდეს. საერთო ჯამში IBM-ის პატენტების რაოდენობა 9000 გადააჭარბა. მეორე ადგილზე Samsung-ი გავიდა 5800 პატენტით. მესამე ადგილს კი Canon-ი იკავებს. ვენესუელაში ჰიპერინფლაცია გრძელდება. ადგილობრივმა ვალუტამ დოლართან მიმართებაში ისტორიული გაუფასურება დააფიქსირა. ამჟამად 1 დოლარის შესაძენად 200,000 ვენესუელური ბოლივარი დაგჭირდებათ. შეგახსენებთ, რომ ქვეყანა უკვე დიდი ხანია ღრმა ეკონომიკურ კრიზისშია და მოსახლეობა საჭმლისა და წამლების დეფიციტს განიცდის. NBC-მ გამოაქვეყნა იმ ტექნოლოგიების სია, რომლებისთვისაც 2017 არსებობის ბოლო წელი აღმოჩნდა. ჩამონათვალში მოხვდა iPhone-ის მთავარი ღილაკი, რომელიც ახალი მოდელის გამოსვლის შემდეგ გაქრა. Apple-მა iPod-თან დაკავშირებული 3 პროექტიდან 2 დახურა და მხოლოდ უკაბელო დამტენის მქონე iPod-ის გამოშვებას განაგრძობს. სიაში ასევე მოხვდა აპლიკაცია Wine და AOL Instant Manager-ი. Tim Cook-ის განცხადებით ოპერაციული სისტემა iOS-ის მომდევნო განახლებაში მომხმარებლებს თვითონ შეეძლებათ იმ ფუნქციის გათიშვა, რომელიც ელემენტის შენახვის მიზნით მობილური ტელეფონის მუშაობას აფერხებს. შეგახსენებთ, რომ რამდენიმე კვირის წინ მსგავსი ფაილების გაგზავნა მოძველებულ მოდელებზე დაადასტურა Apple-ის აღმასრულებელმა დირექტორმა, რასაც საკმაოდ დიდი აჟიოტაჟი მოჰყვა. მაიამიში კრიპტოვალუტების მსხვილი ფლობელებისთვის კრუიზი მოეწყო, რომლის მიზანი განტვირთვასთან ერთად საქმიანი საუბრები და კრიპტოვალუტის მომავალზე მსჯელობა იყო. საინტერესოა, რომ ინვესტორები ყველაზე ოპტიმისტურ შემთხვევაში დაახლოებით 7 წელში ბიტკოინის ფასს $300,000-მდე განიხილავენ, თუმცა როგორც ყოველთვის ამ მოსაზრებას კრიტიკოსები არ აკლია. აღსანიშნავია, რომ კრუიზის დასაწყისში კრიპტოვალუტის ფასი $13,500 იყო. მოგზაურობის პერიოდში კი მისი ფასი $10,000-მდე დაეცა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEO Development.
გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასებისა და სამხრეთ რაიონებიდან გადმონაცვლებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. საქართველოში მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, უმეტესად უნალექოდ. დილის საათებში ზოგან ნისლი დასავლეთ საქართველოში, ზოგან გაძლიერდება აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. რაც შეეხება კონკრეტულად ქალაქებს, სოხუმი უნალექოდ, ჰაერის ტემპერატურა +17 გრადუსი იქნება. ბათუმი ასევე უნალექოდ, ჰაერის ტემპერატურა +17 გრადუსი. ქობულეთში ასევე უნალექო ამინდია მოსალოდნელი, ჰაერის ტემპერატურა 17 გრადუსამდე გათბება. ფოთში არ არის წვიმა მოსალოდნელი, ჰაერის ტემპერატურა +19 გრადუსი იქნება. ქუთაისში ასევე უნალექო ამით ველოდებით, ჰაერის ტემპერატურა +19 გრადუსი იქნება. ზუგდიდში ჰაერის ტემპერატურა 18 გრადუსამდე გათბება, ოზურგეთშიც ასევე 18 გრადუსი დაფიქსირდება. ონში უნალექო ამით ველოდებიან, ჰაერის ტემპერატურა +11 გრადუსი იქნება. გორში ასევე არ არის მოსალოდნელი ნალექი, ჰაერის ტემპერატურა +13 გრადუსი. ცხინვალში ჰაერის ტემპერატურა +12 გრადუსი იქნება. მარნეულში იქნება ასევე უნალექო ამინდი, ჰაერის ტემპერატურა 10 გრადუსი იქნება. რუსთავში ჰაერის ტემპერატურა 11 გრადუსამდე გათბება. ახალციხეში ჰაერის ტემპერატურა 11 გრადუსამდე გათბება, ასევე ბორჯომში იქნება +11 გრადუსი. ბაკურიანში ჰაერის ტემპერატურა +7 გრადუსი იქნება. ახალქალაქში ასევე 7 გრადუსია მოსალოდნელი, სტეფანწმინდაში ცოტა ნისლი არის მოსალოდნელი, ასევე ჰაერის ტემპერატურა +5 გრადუსი იქნება. რაც შეეხება თელავს, ასევე უნალექო ამინდია მოსალოდნელი, მცირეოდენი ნისლი, ჰაერის ტემპერატურა +11 გრადუსი. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ელოდებიან, უმეტესად უნალექოდ. დილით შესაძლებელია ნისლი, იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის ქარი. ჰაერის ტემპერატურა +10 გრადუსი იქნება. მოკლედ ტრადიცია გრძელდება სამომე მეცხვარეშვილის ხელშიც. როცა თელავის შემდეგ თბილისია და არ არის ფოთი, გავლენა ლაპიაშვილის გვეთხოვა ყველას. წარმატებულ დღეს გისურვებთ ყველას, სამომე მეცხვარეშვილს სულ მალე დაახლოებით 9 საათში კიდევ შევხვდებით საქმიანი ამბების მეორე ბლოკში. მანამდე კი მარიამ ადამია წარმოგიდგენთ ძალიან საინტერესო თემას, რომელსაც უკვე ეკონომისტებთან ბესო ნამჩევაძესთან და ლევან ქისტაურთან ერთად გავშლით. ეხლა კი რეკლამის დროა, ისედაც გადავაცილეთ და სულ მალე გიბრუნდებით. Forbes-ის იანვრის გამოცემაში გამოქვეყნდა სტატია, რომელიც გასულ წლის ეკონომიკურ მაჩვენებლებს აჯამებს და ამასთანავე 2018 წლის გეგმებზე და გამოწვევებზე საუბრობს. სტატიაზე დაყრდნობით შეიძლება ითქვას, რომ 2017 წელი ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით მოსალოდნელზე უკეთესი აღმოჩნდა. მთავრობამ 4%-იანი პროგნოზი წლის ბოლოს 4.5-მდე აამაღლა, თუმცა იანვარ-სექტემბრის მიხედვით ეკონომიკურმა ზრდამ თითქმის 5%, 4.9% შეადგინა. კიდევ რა დადებით ტენდენციებზეა საუბარი სტატიაში. გასული წლის ყველაზე მნიშვნელოვან ეკონომიკურ მოვლენებს საქმიანი დილის კიდევ ერთი თანაწამყვანი მის ახალ ამპლუაში მარიამ ადამიანში აჯამებს. მარიამ, დილა მშვიდობის, მოხარული ვარ რომ ხარ ჩვენთან ერთად და გისმენთ მოგონებთ. ეკონომიკურ მოვლენებზე, მნიშვნელოვან მოვლენებს ალბათ ევროკავშირთან ომიზო მიმოსვლით დავიწყებ. გარდა ამისა, მოგების გადასახადის რეფორმის ზალაში შესვლა თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ჩინეთთან გაფორმებული ხელშეკრულება, ანაკლის სპორტის პროექტის დაწყება. ბაქო-თბილისი ყარსის რკინიგზის გახსნა და 4 სამინისტროს გაუქმება. ასეთია გასული წლის ყველაზე მნიშვნელოვანი ეკონომიკური მოვლენები. გამოცემა Forbes-ზე დაყრდნობით შეიძლება ითქვას, რომ საერთო ჯამში ეკონომიკური განვითარების მხრივ 2017 წელი 2016-ზე უკეთესი იყო და მეტიც. მოსალოდნელსაც კი გადააჭარბა. ეკონომიკური ზრდის ტემპზე დადებითად იმოქმედა ტურიზმის, ექსპორტისა და ფულადი გზავნილების ზრდამ, თუმცა უფრო დეტალურად და ჩაშლილად თემაზე ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. Forbes-ის სტატიის ავტორი და საქართველოს რეფორმების ასოციაციის ეკონომისტი ბესო ნამჩავაძე და ეკონომიკის დოქტორი ლევან ქისტაური ისაუბრებენ. დილა მშვიდობისა. მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. დილიდან. ბესო, ავსებოთ უნდა კითხო, მე მახსოვს 2016 წელს ანალოგიურ პერიოდში წერდი, რომ 2017 წლის მთავარი გამოწვევა იყო ლარის კურსის სტაბილურობა და ეკონომიკური ზრდის ტემპის ამაღლება. 2017 წელს რამდენად გამართლდა ეს პროგნოზი და იყო თუ არა მართლაც გამოწვევა ეს გასულ წელს უკვე?
ეს სამწუხაროდ ლარის კურსის მიმართებაში გამართლა მიმირჩევნია. გამოწვევები არ გამართლეს ხოლმე, როცა პროგნოზად ვაკეთებ, მაგრამ გამართლა. ნუ ეკონომიკურ ზრდასთან შედარებით, ანუ შეიძლება ითქვას, რასაც მოველოდით იმაზე უკეთესი გამოვიდა. ნუ ჩემს ეს უფრო საგარეო ფაქტორებით იყო გამოწვეული, მაგრამ გაგვიმართლა ამ შემთხვევაში თუ წინა წლებში საგარეო ფაქტორები უარესი იყო. ზე აღნიშნავდი ინფლაციას და მართლაც ძალიან ცუდი წელი იყო ამ ხრივ, რომ 7%-ზე წავიდა სამხმარებლო ფასების გაძვირება, რამაც მოსახლეობა ძალიან დააზარალა. თუმცა იყო დადებითი მოვლენებიც, რაც თქვენ უკვე აღნიშნეთ და იყო ისეთი მოვლენები, რომელიც შეიძლება არ აისახა ყისერად 2017 წელზე, მაგრამ ძალიან დიდი ნაბიჯია, იგი უვიზო მიმოსვლა, ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობა, სხვადასხვა მსხვილი სატრანსპორტო ინფრასტრუქტურული პროექტები, ეს ბუნებრივია წელს და მომავალ წლებში უფრო გამოიღებს შედეგებს, ვიდრე თქვა გასულ წელს. შევახსენეთ ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება პატრონებთან თქვენს რა მკითხოთ, წელს რამდენად აისახება ეკონომიკაზე ეს მნიშვნელოვანი მოვლენა 2018 წელს უკვე ქვეყნის ეკონომიკაზე? მოგესალმებით, ძნელია ახლა იმაზე საუბარი, ესე მომენტალურად დროის ხო, მოკლე მონაკვეთში აისახება, ვინაიდან ამას ეს არის შესაძლებლობა ბიზნესისთვის, ხო? ძალიან კარგი შესაძლებლობა ამავდროულად, ჩინეთის ბიზნესისთვისაც, რა თქმა უნდა, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ პატარა ბაზარი ვართ, აქ ძირითადი აქცენტი და ძირითადი ბენეფიტები ალბათ ჩვენი ბიზნესისთვის არის. ერთი და მეორე მხრივ ჩინეთისთვის იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ გავხდეთ და მათთვის ვიყოთ გარკვეული ჰაბი თუ გარდამავალი ეტაპი ევროკავშირის ბაზარზე გასვლისათვის ამ შესაძლებლობების გათვალისწინებით. მე არა რაღაცა მოძრაობები, პოზიტიური შედეგები ამ თვალსაზრისით აუცილებლად იქნება, მაგრამ ნუ გვექნება იმის მოლოდინი, რომ ამ ხელშეკრულებების გამოყენება იქნება რაღაცა გარდამტეხი ჩვენი ეკონომიკისთვის მიმდინარე წლის განმავლობაში, თორემ პერსპექტივაში რა თქმა უნდა ეს ძალიან დადებითია. მარიამის კითხვებიდან რაც ბესოს მიმართ ქონდა, თვლი თუ არა, რომ 2017 წელს არის მაქსიმუმი იმ გამოწვევების ფონზე მიღწეული, რაც კი შეიძლებოდა, მიუხედავად იმისა, რომ გასაგებია ყველას, ვინც ამ სტუდიაში ვსხედავთ, გაცილებით მეტი გვინდა ეკონომიკური ზრდა და ამაზე ცალკე სტატია აქვს ბესოს კიდევ მიწყვნილი რამდენიმე სცენარი, როგორ შეიძლება განვითარდეს ქვეყანა სხვადასხვა ეკონომიკური ზრდის კვალობაზე და რა გამოწვევები დარჩა. მოდი როქირება გავაკეთოთ შენს და ბესონ ამშავაძეს შორის, რა გამოწვევებს ტოვებ 2018 წელს, როგორც მთავარს, რაც წინ უნდა დავუდგეს. ძნელია ხა იმაზე საუბარი, შეიძლებოდა თუ არა უკეთესი ხა რამდენი ეკონომისტიც იქნება თუ თუნდაც რამდენი პოლიტიკოსიც ალბათ ყველას თავთავისი იქნება. ყოველ შემთხვევაში ცუდი წელი ნამდვილად არ იყო ეკონომიკური შედეგებიდან გამომდინარე. ალბათ უკეთესიც შეიძლებოდა. თუმცა ეკონომიკა ისეთ სფეროა, რომ ურემი რო გადატრიალდება, მერე ჩანს ხოლმე შედეგი და წინასწარ ყოველთვის ადვილია გეგმების დასახვა. გამოწვევები ჩემი აზრით რჩება, იგივე რჩება, რაც მიმდინარე წლის განმავლობაში იყო და პირველ რიგში ეს ისევ და ისევ ლარის კურსთან არის დაკავშირებული. აქ ერთ რამეს მინდა ხაზზე გავუსვრო, აქ თავარი გიორგი მოიხსენება, რომ არ არის იმდენად ნიშნული, თუ რა ნიშნულზე იქნება. შეიძლება ძალიან არაპოპულარულ რაღაცას ვამბობ. უფრო მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის და ბიზნესისათვის თუ რყევა როგორი იქნება. კი ბატონო. ხო, აი ეს დიდი ვოლოტირება, დიდი რყევა, სწორედ ეს არის, რაც გაუგებრობაში ამყოფებს საზოგადოებასაც და ბიზნესსაც და არაძლევს საშუალებას რაღაც დაგეგმოს და შვიდად მისდიოს პროცესებს. ბესო 2018 წლის პროგნოზებში რო შეგეხიდო, ვიდრე მარიამი დაერევა თავის კითხვებს თქვენთან მიმართებაში და რომ მიუმატო მთავარ გამოწვევად ინფლაცია და ბიოპი, რომელიც რჩება რეალურად მე მგონი ერთ-ერთ მთავარ თემად ყოველ წელს. შენ კიდევ ხوار დაამატებდი რაიმეს ამ თემას, საგადამხდელო ბალანსი რეალურად და ინფლაციის ტარგეტი. ეგორი არის და ინფლაციაზე მე ვფიქრობ, უფრო პრობლემები გვექნება, ვიდრე ქვემო დონეზე დავწიოთ სხვადასხვა მიზეზების გამო. მე ზოგადად მიმაჩნია, რომ ჩვენთვის თავარი საფუძვლიანი პრობლემა არის ეკონომიკური ტემპის ამაღლება და მეტიც თუ ვნახავთ, ეხა უკვე როცა სტატიას წერდით 9-10 თვე ვიცოდით, ეხა უკვე 11 თვე ვიცით და არის 4.8, 4.8 გამოვიდეს გასული წლის როდესაც დავაჯამებ და პროგნოზი გვაქცევს 4.5. ანუ წინ კი არ მივდივართ ამ მხრივ, ხო? მოველით, რომ გასულ წელს მსგავსი არ იქნება, უფრო ნაკლები გვექნება.
თუ შევასრულებთ გადაჭარბებით, კარგი იქნება, რა საიდან უნდა შევასრულოთ, რომ ეკონომიკაში ესეთ მათემატიკური 2x2 4-ია, ყოველ წელს უფრო მეტი ძალისხმევა გინდა, თუნდაც იგივე ზრდას რომ მიაღწევ. იგივე საქმით ვერ გავაკეთებთ წელს, არ ვერ მივახცევთ ისეთ ზრდის პროგნოზს და აქ ვერ ხედავ ახლა ისეთ რაღაც მნიშვნელოვან სიახლეებს ჯერჯერობით 2018 წელს რომ თქვა ეს მოხდება, მით უმეტეს საგარეო მდგომარეობაც გასათვალისწინებელია და ბევრი სირთულე ჩდება, ეგ ვთქვათ, ნავთობის ფასის გაძვირება, რაც ჩვენ იმპორტიორები ვართ, დამოკიდებული ვართ და ესე შემდეგ და რაც ჩვენი ყველაზე დიდი ჩავარდნა და ნებისმიერი საერთაშორისო რეიტინგი რო ავიღოთ თუ ჩვენებს ესაა სამართლებრივი გარემო, ესაა ნომერ პირველი პრობლემა ჩვენი ეკონომიკური ზრდისთვის და განათლება, არანაირი წინსვლა, არანაირი მნიშვნელოვანი რეფორმა არ ტარდება და ამიტომ მიჭირს თქვა რომ ეს ამაღლებს. ხო შეიძლება ერთჯერადმა პროექტმა როგორც ანაკლია რაღაც კიდე რამოდენიმე ასეულობით მილიონი დოლარი შემოიტანოს და მშენებლობები გაჩქარდეს და ამის ხარჯი მოხდეს, ეგრეთ წოდებული გადახურების რაღაც ხარჯი, მაგრამ ის საფუძვლად როგორც ეკონომიკაში ვამბობთ ხოლმე, ანუ ეკონომიკის ზრდის პოტენციალი რაც არის, ამის ზრდის შესაძლებლობას ვერ ვხედავ. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც მინდა თქვენთან ერთად განვიხილო, ეს არის ტურიზმიდან. წელს როგორც ვიცით, ტურიზმიდან შემოსავლობა 2 მილიარდ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა, შესაბამისად ყველა ერთმანეთ აღიარებს, რომ ტურიზმის ბიზნესისთვის წლევანდელი 2017 წელი საკმაოდ პოზიტიური აღმოჩნდა. შესაბამისად, რა ფაქტორებმა განაპირობა ეს უპრეცედენტო შემოდინება ქვეყანაში იმისათვის, რომ სიტყვაზე დინამიკა შევინარჩუნოთ უკვე მიმდინარე წელს. ანუ ალბათ ყველაზე მეტად მუშაობს ის რომ უფრო ცნობადი გახდა საქართველო, მართლა ძალიან ბევრი თანხა იხარჯება ამ PR-ზე, რეკლამაზე, ხო ზუსტად აღარ მახსოვს რომ 10 მილიონ ლარზე თუ რაღაც მეტი არის ყოველ წელს საუკეთესო BBC, CNN-ს და ასე შემდეგ გადის საქართველოზე რეკლამები. ფეხი მოიდგეს, თქვათ, უფრო სამეზობლოში კიდე უფრო მეტად, რამაც თავის დროზე შეგვიწყო ხელი რუსეთ-თურქეთში დაძაბულო ურთიერთობა, მაგრამ ამას მოყვა რომ გასულ წელს რუსეთიდან გაიზარდა ყველაზე მეტად, მაგრამ აქაც იგივე მომენტია, როდესაც ავედით უკვე 7.5 მილიონი ვიზიტორზე, ამის შენარჩუნება იოლიც არ არის. ამიტომ ზრდის ტემპი ვერ გვექნება 30%-ს, ალბათ არც უნდა მოველოდეს, 10-15%-ით რომ გქონდეს წელს ვიტყოდი, რომ წარმატებული ზრდა იქნება, იმიტომ რაოდენობით რო გადაწყდა ადამიანებში, ეს მაინც ბევრი ადამიანი იქნება, უბრალოდ მე ერთი რაღაც მაფიქრებს, რომ ხშირი გამოკითხვებით არის ესეთი შედეგები, რომ ვერ უკმაყოფილო მიდის და ამას ვთქვათ, აღარ ჩამოვალ მეორედ, ეს არის მომსახურების ხარისხიდან გამომდინარე, მოლოდინი ქონდათ მეტი და აქედან აღარ უნდა თქვა მეორე ჩამოვიდე და ასე შემდეგ. თუმცა არის კონკრეტული ქვეყნები და ჩემთვის უფრო პოზიტივიზმია, თქვა ევროპის მიმართულებიდანაც, ცოტა ხნის გამოყენებ პოლონეთიდან ჩამოდის ბევრი ადამიანი ბრიტანეთიდანაც კი და ეს არის უფრო ხარჯავი, უფრო მაღალბიუჯეტიანი ტურისტები და ჩვენ თუ ჩავანაცვლებთ, ეს ხელოვნურად არ უნდა გავაკეთოთ, მაგრამ მთელი პოლიტიკას თუ მოყვება შედეგად, რომ განვითარებული ქვეყნებიდან უფრო და უფრო მეტ ადამიანებს მოვიზიტავ, შეიძლება ვიზიტორების რაოდენობა სტატისტიკური არც იყოს სამის. თავარია, რამდენი ფული დაგვრჩება ტურიზმიდან. ლევან, რაც ახლა ლარის კურსს, ეს იყო 2017 წელს არ მხოლოდ ეკონომიკაში, არამედ ქვეყნის ცხოვრებაში ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემა. რომ გადავხედოთ მთლიან წელს, რამ განაპირობა მისი გაუფასურება წლის განმავლობაში? რა ისეთ გიორგიმ წეგან ახსენა საგადამხდელო ბალანსი და მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი. წლის განმავლობაში, გასული წლის განმავლობაში საკმაოდ გამაუმჯობესებულია ეს მაჩვენებელი. ორი ფაქტორის გამო ძირთად, ერთი რომ ექსპორტის ზრდა გაცილებით მაღალი ტემპებით ხორციელდებოდა და მოხდა, ვიდრე იმპორტის ზრდის ტემპები. ეს ერთი, მეორე ტურიზმი, რომელიც თქვენ ახსენეთ 2.7 მილიარდი დოლარის ინფლო განხორციელდა ამ დარგიდან, ფულადი გზავნილები და ასე შემდეგ. შესაბამისად, რაღაცა მაკროეკონომიკური ფაქტორები ამ ხნის განმავლობაში, გასული წლის განმავლობაში, რომ რეალურად ასეთი რყევები ყოფილიყო, გამოკვეთილი არ ყოფილა. თუმცა ჩვენ ახლა იმდენად პატარა ბაზარი ვართ, წეგან ახსენა ბესონოდ, რამოდენიმე არათუ ათეული მილიონის რაღაცა კონკრეტულმა ტრანზაქციამაც კი შეიძლება გარკვეული რყევები გამოიწვიოს. ეხლა მე ხშირად არის ხოლმე ეს რაღაცა ბანკების მხრიდან, ან ვიღაცის მხრიდან სპეკულაციის შედეგებია. მე არ მიყვარს ხოლმე ესეთ რაღაცებზე საუბარი და არ ვთვლი, რომ ეს არის
თუ ეს არის ესეც სახელმწიფოს ბრალია ხო თუმცა მეორე მხრივ სპეკულაცია სავალუტო ბაზარზე ეს ჩვეულებრივი ჯანსაღი ბიზნესია და ვინც ამაშია ჩართული მოდი ნუ დავანაშაულებთ იმათ შესაბამისად ასეთი რაღაცები მიმდინარე წლის განმავლობაშიც არ არის გამორიცხული მე არ გულისხმობ რომ ლარის კურსი აუცილებლად რაღაცა დევალვირება უნდა მოხდეს შემდგომი და პერმანენტული მაგრამ ყევებს ალბათ ადგილი ისევ ეკნება. თუმცა მაკროეკონომიკური თვალსაზრისით საქართველოს გაცილებით პოზიტიურ მდგომარეობაშია, ვიდრე ჩვენ ვიყავით შარშან თუ შარშანწინ მithumetes რა. ექსპორტის თემა, რომელიც გამოყავე მარიამის ტურიზმის კითხვასთან ერთად, ლევან ერთ-ერთი თემათაგანია, თითქმის 30%-იან, 29%-იანია ზუსტად, ხო, თუ არ ვცდები. რამინდა ვიკითხო შეიძლება ცოტა ეს ძალიან ტექნიკური კითხვა გამომდის, ეხლა დანაკლებად საინტერესო ჩვენი მსმენელისთვის, მაგრამ პროფესიულ დონეზე ექსპორტში არის რეექსპორტის კომპონენტი, რაშიც თავისთავად ცუდი არაფერი არ არის პირიქით, თუმცა რეალურად წმინდა ანუ სუფთა ექსპორტი რა ტერმინოლოგიით გინდა ის რომ გამოვიყენოთ, რამდენად არის ის ზრდადი, რამდენად არის ქვეყანა იმ წარმოებისკენ ლევან გადასული, რომელიც რეალურ საექსპორტო პოტენციალს კი არა, უკვე რეალურ საექსპორტო პროდუქცია შექმნის თორემ ზრდა ერთმნიშვნელოვნად არის, მაგრამ მეორე მხრივ ექსპორტის კომპონენტი მასში დიდია. დიახ. მართალი ხარ, მაგრამ ბოლო ხნის განმავლობაში რეექსპორტი ჩვენთან ძირითადი იყო ავტომობილები. შესაბამისად ამ ავტომობილების ბაზარზე გარკვეული ცვლილებები, რომელიც ჩვენ მეზობელ ქვეყნებში მოხდა, ეს ნაწილი საკმაოდ გაცილებით შეამცირა. თუმცა მეორე მხრივ, ანუ მისი ფაქტორი ამ შემთხვევაში არ არის იმდენად განსაზღვრელი, რამდენადაც ეს იყო, თქვა, თლიან ექსპორტში წინა წლების განმავლობაში. თუმცა მეორე მხრივ, რეალურად ჩვენი ადგილობრივი წარმოება და მithumetes ექსპორტზე განკუთვნილი წარმოება საკმაოდ შეზღუდული რესურსებით და მიმართულებებით არის და მოცულობაც საკმაოდ შეზღუდულია. ჩემის აზრით პირველ რიგში ექსპორტს ხელი შეუწყო, რამდენად ეკონომისტები დამეთანხმებიან საზოგადოებისთვის შეიძლება ცოტა უცნაურად ჟღერდეს ლარის დევალვაცია. რომ ამით ჩვენი პროდუქცია ძალიან გაიაფთა იმ ქვეყნებში, რომელშიც ანუ ძირითადი მიმზიდველობა სწორედ ამან სტიმული ეკონომიკური აქსიომაა, რომ ერთადერთი არა, მაგრამ ვინც ხეირობს. ხო, სპეკულაციების მიღმა არის სწორედ ექსპორტიორები. ვალუტის დევალვირების. 2018 წელს რომ დავბრუნდეთ, ისევ არის თუ არა წელს უკვე მთავარი გამოწვევა ლარის კურსის მერყეობის სიდიდის შემცირება, ანუ როგორია ვარაუდები? ეს უნდა იყოს ნებისმიერ შემთხვევაში გულისხმობ მონეტარული თუ ფისკალური ხელისუფლების ძირითადი პრიორიტეტი, ვინაიდან ეს იწევს მოქმედებს როგორც ინფლაციაზე, ასე მოლოდინებზე, გეგმებზე და ასე შემდეგ. შესაბამისად ეს უნდა იყოს ნებისმიერ შემთხვევაში. ჩვენ ვახსენეთ გარე ფაქტორები. ხო, წეღა გარე ფაქტორები იყო, მაგრამ გაცილებით ნაკლები გასული წლის განმავლობაში ვიდრე წინა პერიოდში. ძირითად გარე ფაქტორად ამ შემთხვევაში რჩება ნავთობზე ფასები, მაგრამ ნავთობზე ფასების ზრდა როგორც დადებითად მოქმედებს, უარყოფითად და დადებითად მოქმედებს და გააჩნია როგორ შევწოდავთ ამას, ხო? უარყოფითად მოქმედებს იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ იმპორტიორები ვართ და აქედან გამომდინარე გვიძურდება საწვავი, ასე ვთქვათ, და აქედან გამომდინარე გადაეცემა ის სხვა საქონელს თუ მომსახურეობას, მაგრამ მეორე მხრივ ამ ფასების ჩვენი ძირითადი სავაჭრო ეკონომიკური ქვეყნები ჩრდილოეთის მეზობელი და აზერბაიჯანი სწორედ მათი ეკონომიკა სწორედ ამ სფეროზე დგას. შესაბამისად ეს იქ ეკონომიკურ მდგომარეობას ასტაბილურებს და აქედან გამომდინარე პოზიტიურად მოქმედებს საქართველოს ეკონომიკას. ასე რომ ეს გარკვეული ესეთი სასწორებით არის. ეს ექსპორტზე მომაკვდე სანამ მარიამის შემაჯამებელ კითხვას დასვამს. რას ფიქრობ თვითონ ექსპორტის სტრუქტურასთან დაკავშირებით? შენი მოსად ბევრჯერ კი გვილაპარაკია ამ თემაზე, მაგრამ მე იმას ვამბობ, ჩვენი ექსპორტი კოლონიების დროს რო აფრიკა ასიის ქვეყნებს ჰქონდათ, იმიტომ რომ მას აკრძალული ჰქონდათ კოლონიზატორები და ნაწარმი გაეტანათ. აუცილებლად ნედლეულიან სოფლის მეურნეობა უნდა გაეტანათ ექსპორტზე. ჩვენ არავინ არ გვიგზავნოს ნაწარმი რომ გავიტანოთ, მაგრამ თითქმის მარტო სოფლის მეურნეობა და ნედლეული
ლოგიკა გვაქვს, იმიტომ რომ ვერ ვაწარმოებთ ვერაფერს კონკურენტ უნარიანს. ქართულმა პროდუქტ ავეჯი იქნება, ტექნოლოგიები იქნება, ანუ ავტომობილებზე და რაღაც მეტია საუბარი, რომ აჯობოს თუნდაც რაღაც მეორე ხარისხოვანი ქვეყნების ესე თქვა ეკონომიკის წარმოებულებს ესა უდიდესი პრობლემა, მაგრამ მეორე კიდევ უფრო გასაკვირი ის არის, რომ რატომ არ იყენებს საქართველოს ტერიტორიას ცნობილი ბრენდები წარმოებისთვის. აქ წარმოებული პროდუქციის გაყიდვაც ჩვენი ექსპორტი იქნებოდა სავსე უკვე ქართული ბაზარი რუსეთში აწყობილი ტექნიკით. მაგალითად LG და Samsung-ი, როგორც მახსოვს, უკვე ყველაფერი საქართველოს შემოდის რუსეთშია აწყობილი, როცა ჩვენ ვამბობთ, რომ ბიზნეს გარემოცი მეზობლებს კი არა, ლამის სოფლიოს ჯობი ვარ და რო ავიღოთ გადასახადების დონე, რეგულაციების დონე მართლაც ერთ-ერთ ყველაზე დაბალია მსოფლიოში, რო ავიღოთ თქვა თავისუფალი ვაჭრობა, ანუ თავისუფლად შესვლა ბაზრ მთელ ევრაზიის კონტინენტზე გვაქვს ფაქტიურად და დანარჩენ მსოფლიოს და კიდე პრეფერენციულ რეჟიმებში, შრომი ფასი ან სამუშაო ძალა იაფია, ენერგორესურსები იაფია. არავინ არ შემოსულა ცნობილი ბრენდი, არაფერი ფაქტობრივად საქართველოში არ იწარმოება. პრობლემა არის, რაც ობიექტური პრობლემაა, უსაფრთხოება, რუსეთის რაღაცა, ნუ ამაზე ვერ დავაბრალებ კონკრეტულად რომელიმე მთავრობას და მეორე რაც წეღავ თქვი, ისევ რისკები, ესა კანონის უზენაესობიდან გამომდინარე რისკები. ამის გამო არ შემოდიან. ევროკავშირში ყველაზე თავისუფალი ეკონომიკა აქვს ირლანდიას, მაგრამ საქართველოს რო შევადოთ ირლანდია ძალიან დიდი გადასახადი და რეგულაციები და მთელი ევროკავშირის ქვეყნები და გადადის კომპანიები ირლანდიაში, იმიტომ რომ მასთან ახლავს დემოკრატია და კანონის უზენაესობა და განათლების საშუალო დონეც მაღალი და ეს გჭირდება ექსპორტი რომ გაიზარდოს. არა აუცილებლად ჩვენ ქართული ბრენდების შევქმნათ, შეიძლება მოვიდეს თავის როგორც თქვა ესე განვითარება დაიწყო. დღეს თქვა ტაივანს აქვს თავისი ბრენდები, თქვა Acer-ი, Asus-ი, რაც საქართველოს თქვა ნოუთბუქებია. სამხრეთ კორეას ხო საერთოდ LG, Samsung, Kia, Daewoo, მაგრამ თავიდან ესე არ დაუწყიათ, ხო? თავიდან ის იყო საუკეთესო ადგილი თუნდაც უცხოური ბრენდებისთვის. ჩვენ რა ეს პრობლემები არ ქონდეს პოლიტიკური სამართლებრივი პრობლემები, მე 100%-იანი გარანტიით ვიტყვი, რომ iPhone-იც საქართველოში გამოვიდოდა, Samsung-იც საქართველოში გამოვიდოდა და რა ვიცი, აი ნებისმიერ ცნობილი ბრენდს აქ ენდომებოდა, წარმოებოდა, ჩვენ ვიქნებოდით net ექსპორტიორი, როცა ვართ ხა იმპორტიორი. კარგი, მადლობა მეგობრებო, გადავაშოროთ. რა გითხრა? ხასაც დავსაიმტარო ისე Forbes-ის სტატიაზე დაყნობით მინდა ვთქვა, რომელიც ასევე ბესონამჩავაძის დაწერილია და ეხება იმ ქვეყნების მოსახლეობას, რომელიც 2017 წელს ყველაზე მეტად გამდიდრდნენ. მგონი საინტერესოა, რომ მე მოვასწარი მისი უკვე პრეზენტირება გასულ კვირაში, მაგრამ ბესო, რა მაგალითი შეგვიძლია ავიღოთ ჩვენ საქართველოს და რამ განაპირობა მათი გამდიდრება? ხო, აქ ერთი პარადოქსული საიდანაც მაგალითი არ უნდა ავიღოთ ლიბია, რომელიც პირველ ადგილზე არის. იმიტომ რომ ომი და არეულობა იყო და არაფერი არ ხდებოდა და ეხლა რაღაც გამოცოცხლა სიტუაცია სტაბილურობის გამო და შემოსავლემაც დაიწყო, მაგრამ დანარჩენ 9 ქვეყანას თუ ვნახავთ, რაც ტოპ 10-ში ავიღეთ, ყველა არის მაღალ განვითარებული ქვეყნები. და მიუხედავად იმისა, რომ ამ ქვეყნებს არ აქვს მაღალი ეკონომიკური ზრდა, იმდენად დიდია დაგროვილი შემოსავალი, ცოტათი რაც რომ გაიზარდოს, რიცხვში გაძლევს დიდ ზრდას, მაგათ $60,000 დაახლოებით ამერიკაში ერთსულ მოსახლეზე შემოსავალი და 1%-დაც რომ გაეზარდოს ამერიკაში შემოსავალი $600 ესდება და საქართველოში რომ საშუალო ადამიანის შემოსავალი $600 გაიზარდოს დაახლოებით რო არ შემეშალოთ 15%-იანი ზრდა უნდა გქონდეს, ხო? 1% საკმარისი აქვს 15. და ეს ამ პრინციპის გამო არის, რომ სწრაფად იზრდება, თუ ნახავთ, ესე ვთქვათ, დოლარებში, ჩვენ მდიდარი ქვეყნების შემოსავალს, ამ შეიძლება ითქვას, რომ მდიდარი ქვეყნები კიდევ უფრო სწრაფად დიდრდებიან სინამდვილეში, ვიდრე ღარიბები და ეს პროცენტების შედარება ეკონომიკური ზრდის არ არის ბოლომდე გამართლებული. თან ახასიათებს ის, რომ ქვეყნის მოსახლეობა არ იზრდება, ძალიან ცოტა ტემპით იზრდება და გაზრდილი შემოსავლები ნაწილდება ისევ იმ რაოდენობის შემოსავლებს, მაგრამ ეთიოპიის ეკონომიკა ყველაზე სწრაფად იზრდება, მაგრამ 3-4 მილიონი იზრდება მოსახლეობაც ამავე დროს. 20 მილიონით იზრდება ინდოეთის მოსახლეობა ყოველ წელს და შთანთქავს ამ გაზრდილ შემოსავლებს და მას ყველაფერს. მადლობა მეგობრებო, გადავაშორეთ ყველა დროს, აუცილებლად ამ კვირაში ვატყობ კიდევ ერთხელ შევხვდებით კიდევ ერთ თემას სამემართებაში, რამდენიმე ვერსია და პროექცია, რაც გავიარეთ საქართველოს ეკონომიკის შესაძლო განვითარებაზე. მადლობა ბესონამჩავაძეს და ლევან ქისტაურს სტუმრობისთვის, მადლობა მარიამ ადამიანს პარტნიორობისთვის. სულ მალე რეკლამის შემდეგ გიბრუნდებით უკვე სალომე მეცხვარიშვილის ახალი ამბებით.
აგარის შაქრის ქარხანა გაჩერებულია. საყოველთაო ჯანდაცვაზე გათვალისწინებულზე მეტი თანხა დაიხარჯა. პოლონეთმა ეროვნული კრიპტოვალუტის განვითარება დაიწყო. აგარის შაქარი ნოემბრის შემდეგ გაჩერებულია. ამის შესახებ BMG-ს ქარხნის ხელმძღვანელმა განუცხადა. მისი თქმით, ადგილობრივი წარმოება იმპორტირებულს კონკურენციას ვერ უწევს, რადგანაც ნედლეულის ფასი მაღალია. ქარხნის დირექტორი ვერ ასახელებს თარიღს, როდის შეიძლება ქარხანა ისევ ამუშავდეს. მისი თქმით, დღეს ყოფილმა თანამშრომლებმა აქცია გამართეს, სადაც გააპროტესტეს, რომ ქარხანა წლის განმავლობაში რამდენჯერმე ჩერდება, რაც მათ სოციალურ მდგომარეობაზე უარყოფითად აისახება. შეგახსენებთ, რომ შარშან ქარხანამ წარმოება ორჯერ შეაჩერა. 2017 წლის ბიუჯეტის შემოსავლები და ხარჯები გადაჭარბებით შესრულდა. ამის შესახებ ფინანსთა მინისტრია ცხადებს. გასული წელი კვირის ბოლოს მამუკა ბახტაზემ შეაჯამა და მისი ინფორმაციით 2017 წლის იანვარ-დეკემბერში მიღებული სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლებმა 9 მილიარდ 750 მილიონ 327,000 ლარი შეადგინა, რაც წლიური გეგმის საპროგნოზო მოცულობის 100,6%-ია. გადასახადების წლიური გეგმის საპროგნოზო მოცულობამ შეადგინა 8 მილიარდ 980 მილიონი ლარი, ანუ საპროგნოზო მოცულობის 100,1%. საქართველოს პრეზიდენტმა 100,000 ლარი დაზოგა პრეზიდენტის სარეზერვო ფონდიდან გასულ წელს დაგეგმილი 5 მილიონის ნაცვლად 4,897,000 ლარი დაიხარჯა. სარეზერვო ფონდიდან 4 მილიონი ლარი თავად პრეზიდენტის ადმინისტრაციას მოხმარდა, 600,000 ლარამდე დაფინანსება მიიღო სხვადასხვა უნივერსიტეტმა. 100,000 ლარი გადაერიცხა ეროვნული უშიშროების საბჭოს. რაც შეეხება მთავრობას 2017 წლის ბიუჯეტის შესრულების მიხედვით, მთავრობის სარეზერვო ფონდიდან 74 მილიონი ლარი დაიხარჯა, თუმცა დაგეგმილი 40 მილიონი ლარი იყო. ყველაზე მეტი 14 მილიონი ლარი სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სფეროებში სახელმწიფო პოლიტიკის შემუშავებას და მართვას მოხმარდა. 7 მილიონი ლარი გამოეყო ფეხბურთის განვითარების ფონდს, 2 მილიონი კი კალათბურთის მხარდამჭერ პროგრამას. მოსახლეობის ელექტროენერგიითა და ბუნებრივი აერის გაუმჯობესებისთვის 4 მილიონი ლარი დაიხარჯა. 3 მილიონამდე ლარი მოსახლეობის სოციალური დახმარებისთვის გამოიყო. შინაგან საქმეთა სამინისტრომ სარეზერვო ფონდიდან 6 მილიონი ლარი მიიღო, თავად მთავრობის ადმინისტრაციამ კი 2,4 მილიონი ლარი. საყოველთაო ჯანდაცვაზე 2017 წელსაც გათვალისწინებულზე მეტი თანხა დაიხარჯა. ხაზინის 2017 წლის ბიუჯეტის გადასახდელების შესრულების ანგარიშის მიხედვით, წლის განმავლობაში საყოველთაო ჯანდაცვაზე 7,9 მილიონი ლარია დახარჯული, მაშინ როცა ბიუჯეტის თავდაპირველად დამტკიცებულ ვარიანტში 640 მილიონი ლარი იყო გათვალისწინებული. გასული წლის ბოლოს პროგრამას კორექტირება გაუკეთდა და 40 მილიონი ლარი დაემატა, თუმცა საბოლოოდ არც ეს აღმოჩნდა საკმარისი. განსხვავებამ თავდაპირველ გეგმასა და საბოლოო დანახარჯ შორის 50 მილიონი ლარი შეადგინა. თავისი ეფექტით ეს იქნება ესტონური მოდელის ტოლფასი რეფორმა, ასე აფასებს ბიზნესომბუდსმენის აპარატი დღეს ავტომატურად დაბრუნების შესახებ ფინანსთა სამინისტროს ინიციატივას. ბიზნესომბუდსმენის მოვალეობის შემსრულებელი ზურაბ ზინელაშვილი BMG-სთან ამბობს, რომ დღეს ზედმეტობების დაბრუნება ხშირად პრობლემებთან იყო დაკავშირებული, ამიტომ ავტომატურად დაბრუნების სისტემის დანერგვას ბიზნესომბუდსმენის აპარატი მიესალმება. Tuanishin sistema დაინერგება, მე ვფიქრობ, ეს იქნება ნახტომი გადასახადის გადამხდელების უფლებების დაცვის კუთხით. ვინაიდან წლების განმავლობაში ეს იყო მთავარი პრობლემა ბიზნესისთვის, პრობლემური იყო არა მხოლოდ ვადები, არამედ პროცედურებიც. და ის უამრავი წარსადგენი დოკუმენტი, ზოგიერთ შემთხვევაში საკადასახადო შემოწმება ინიშნებოდა ამ დროს და მოკლედ უამრავი პრობლემის წინაშე დგეხავდა ბიზნესი. ბიზნესს ჰქონდა მოთხოვნის უფლება სახელმწიფოს მიმართ და ის ვერ ახორციელებდა ამ მოთხოვნის უფლების ფულად ქცევას. ეს ავტომატური სისტემის დანერგვა იქნება ძალიან სერიოზული რეფორმა. მე ვფიქრობ, თავისი ეფექტით ეს იქნება ესტონური მოდელის ტოლფასი რეფორმა. ქუთაისის მერიის სახელმწიფო ფონდი 250,000 ლარით გაიზარდა და 3,460,000 ლარი შეადგინა. მერიის ინფორმაციით სახელმწიფო ფონდის ზრდა მერიის ადმინისტრაციულ ერთეულებში მერიის წარმომადგენლების შტატში გადაყვანამ გამოიწვია, რომელთა ხელფასიც ამ დრომდე დაახლოებით 1000 ლარი იყო. შეგახსენებთ, ქუთაისის მერიაში მიმდინარე რეორგანიზაციის შედეგად თანამდებობა 48 თანამშრომელმა დატოვა. სახელმწიფო ფონდი გაიზარდა საკრებულოშიც.
კომპანია Georgian Water and Power თბილისის სხვადასხვა რაიონში სარეაბილიტაციო სამუშაოებს 2018 წელსაც აქტიურად აგრძელებს. ამჯერად ფართომასშტაბიანი სამუშაოები კომპანიამ სამგორის რაიონში ჭიჭინაძის ქუჩაზე დაასრულა. სამუშაოების ფარგლებში 5 კილომეტრზე მეტი მოზოლებული წყალმომარაგების მაგისტრალური და გამანაწილებელი ქსელი განახლდა. ჭიჭინაძის ქუჩიდან დამატებითი დეტალებით თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიერთდეს. თათია, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის სალომე, დიახ, ჩვენ ამ წუთებში ვიმყოფებით ჭიჭინაძის ქუჩაზე, სადაც კომპანია Georgian Water and Power-მა უკვე თითქმის დაასრულა სარეაბილიტაციო სამუშაოები, რომლის ფარგლებში 5 კილომეტრიანზე მეტი ძველი ქსელი ახლით შეცვალა და ადგილზე დაამონტაჟა ახალი ჩამკეტ-მარეგულირებელი ურდულები. ზურაბ ალფაიძე იმყოფება ამ წუთებში ჩემთან ერთად კომპანიის ოპერაციული მართვის დირექტორის Pirveli მოადგილე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. უფრო დეტალურად რომ გითხრათ, რა გაკეთდა აღნიშნული სამუშაოების ფარგლებში და ჯამურად რამდენი მოსახლეობა ისარგებლებს გამართული წყალმომარაგებით. დიახ. მოგესალმებით პირველ რიგში თქვენ და მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. რაც შეეხება სამუშაოებს, Georgian Water and Power-ის მიერ სამგორის რაიონში ჭიჭინაძის ქუჩაზე 5 კილომეტრი წყალმომარაგების მაგისტრალური და გამანაწილებელი ქსელი სრულად შეიცვალა ახლით. გარდა ამისა, წყლის ნაკადების ეფექტურად მართვის მიზნით დამონტაჟდა 40 ევრო სტანდარტების შესაბამისი ჩამკეტ-მარეგულირებელი ურდული, ხოლო უსაფრთხოების ნორმებიდან გამომდინარე კი დამონტაჟდა 5 სახანძრო ჰიდრანტი. ჯამური ინვესტიცია რა არის და რამდენი მოსახლეა ეს? დიახ, კონკრეტულად აღნიშნული პროექტის ჯამური ინვესტიცია შეადგენს 1,5 მილიონ ლარზე მეტს და დაახლოებით 2200-ზე მეტ ოჯახს გაუმჯობესდება წყალმომარაგება მნიშვნელოვნად. მე რამდენადაც ვიცი, დღეიდან იწყება გადართვითი სამუშაოები, ამაზეც რომ მივაწოდოთ ინფორმაცია ჩვენს დიახ, აუცილებლად. დღეს დილის 11 საათიდან დაიწყება ახალ ქსელზე გადაერთების სამუშაოები და იმის გამო, რომ მაგისტრალური ქსელის წყლისგან დაცლა აუცილებლობას წარმოადგენს, სამგორის რაიონში რამდენიმე ქუჩას შეეზღუდება წყალმომარაგება, რის შესახებაც აბონენტები ინფორმაციას წინასწარ SMS-ების საშუალებით მიიღებენ და როგორც კი დასრულდება სამუშაოები, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ 2200-ზე მეტ აბონენტს გაუმჯობესდება წყალმომარაგება მნიშვნელოვნად. და ასევე ისევ ვერ დაგემშვიდობებით თუ არ გითხავთ ახალ პროექტებზე, როგორც ვიცით, იწყებთ უახლოეს მომავალში რაღაც ახალ მნიშვნელოვან პროექტებს, რა შეგიძლიათ რომ გითხრათ ამ პროექტების შესახებ? საერთო ჯამში შეგვიძლია გითხრათ, რომ 2018-2020 წლებში კომპანია 200 მილიონ ლარზე მეტს დახარჯავს საინვესტიციო გეგმის განვითარებისათვის. 500 კილომეტრზე მეტი შეიცვლება ამ 3 წლის განმავლობაში, რისი დასტურის გახლავთ ის, რომ დღეს ახლა ამ წუთას ჩვენი სარეაბილიტაციო ბრიგადები ქალაქის 20 სხვადასხვა წერტილში აგრძელებენ სამუშაოებს. კონკრეტულად დიდ პროექტებს რაც შეეხება, ჩვენ უახლოეს მომავალში გეგმავთ რომ დავიწყოთ თაბორის, ბეთანიის, ასევე კაკლების მნიშვნელოვანი და მსხვილი პროექტები. ძალიან დიდი მადლობა. მე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ როგორც მოვისმინეთ და არაერთხელ მოგусმენია ჩვენს ეთერში, კომპანია აგრძელებს აქტიურ სამუშაოებს მომდევნო 3 წლის განმავლობაში, ის 200 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიციას განახორციელებს. მადლობა, თათია ჩაფიჩაძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში Georgian Water and Power-ის მიერ განხორციელებული სამუშაოებით, რომელიც მიმდინარეობს ამ დროისთვისაც სამგორის რაიონში. რაც შეეხება სხვა სიახლეებს, პოლონეთმა ეროვნული კრიპტოვალუტის განვითარება დაიწყო. აღნიშნული საქმე ჯგუფს Polish blockchain technologies გადაეცა, რომელიც ციფრული ტექნოლოგიების დანერგვის მიმართულებით სამინისტროს ადმინისტრაციის მეთვალყურეობის ქვეშ მუშაობს. კრიპტოვალუტის სახელწოდება ციფრული ზლოტი იქნება, ჯგუფმა ძირითადი სამუშაო ვერსია უკვე შექმნა და ამჟამად კოდის გაფართოებულ ვერსიაზე მუშაობს. მოსალოდნელია, რომ 100 კრიპტოვალუტის ფასი 100 ზლოტს გაუტოლდება. თუმცა, ასეთი სქემის განსახორციელებლად მთავრობის მხარდაჭერა აუცილებელი, დანარჩენს კრიპტოვალუტებზეც და უფრო მეტად საერთაშორისო ვალუტებზე და მათ პოზიციონირებაზე გასულ კვირას უკვე შოთა დიღმელაშვილისგან მოვისმენთ, დაგველოდეთ. იქამდე ემილ ავდალიანის მორიგი ვიდეო ბლოგი სომეხ მეცენატზე ალექსანდრე მელიქ-აზარიანზე, რომელიც იმ დროის ჭეშმარიტი კაპიტალისტი იყო. პირველი გილდიის ვაჭარს წილები ჰქონდა სპილენძისა და ნავთობის საბადოებში. მას ეკუთვნოდა თბილისის პირველი სატელეფონო ქსელი და მისი იყო ყველაზე ცნობილი შემოსავლიანი სახლი ოლგას ქუჩაზე. ამჟამინდელ რუსთაველის გამზირზე მდებარე თბილისის გამორჩეული არქიტექტურული ნაგებობა. განახლებული რუბრიკის მომზადების ლოკაცია შესაბამისად შეირჩა ემილ ავდალიანის ვიდეო ბლოგი ვნახოთ და არ გამოვტოვოთ ეს რუბრიკები, სადაც სრულიად BMG-ს გუნდმა ამდენი ახალი აღმოვაჩინეთ ჩვენთვის, რომ გადავწყვიტეთ, რომ მუდმივი რუბრიკის სახით გაგიზიაროთ თან ყოველ ორშაბათს და დღევანდელი დღეც არ იქნება გამონაკლისი. მოგესალმებით, დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ვილაპარაკებთ ცნობილი ვაჭრის მელიქ-აზარიანის ცხოვრებაზე.
ალექსანდრე მელიქ-აზარიანცი იყო ცნობილი თბილისელი ვაჭარი და მრავალი თაობის თბილისელი. ეს ადამიანი არის ცნობილი პირველ რიგში იმით, რომ მან ააშენა ცნობილი სახლი, რომელსაც იმ დროს ერქვა შემოსავლიანი სახლი ოლგას ქუჩაზე. ოლგას ქუჩა, რომელიც დღეს არის რუსთაველის გამზერის სახელით ცნობილი, არის წარმოდგენილი პირველ რიგში აი ამ ცნობილი შენობებით, რომელიც ჩვენს უკან დგას. ალექსანდრე მელიქ-აზარიანცი ცნობილი იყო პირველ რიგში იმით, რომ მას ჰქონდა სპილენძის და ნავთობის საბადოები. ის ასევე ფლობდა პირველ სატელეფონო ხაზს ქალაქ თბილისში. საინტერესოა ისიც, რომ მის გვარში სახელწოდება მალიქ არაბულად ნიშნავს მმართველს და იმ დროინდელ თბილისში ქალაქის თავები ხშირად ინიშნებოდნენ ეროვნებით სომხები. ეს რუსული ადმინისტრაციის მიერ ხდებოდა და ამავდროულად ყველაზე საინტერესო ის მომენტიც არის, რომ მელიქის ანუ ალექსანდრე მელიქ-აზარიანცის წინაპრებიც იყვნენ ქალაქ თბილისის მეთაურები, ანუ თავები. ალექსანდრე მელიქ-აზარიანცმა ეს შენობა მიუძღვნა საკუთარ შვილს, ერთადერთ ქალიშვილს, რომელიც მას დაიღუპა 1904 წელს. და თუ შევხედავთ ამ შენობის ფასადს, ჩვენ ნახავთ, რომ ძალიან ბევრ ადგილას არის ერთი ახალგაზრდა გოგოს გამოსახულება. ეს ზუსტად მისი ქალიშვილის გამოსახულებაა. ეგრეთ წოდებული მელიქ-აზარიანცის სახლის მშენებლობა დაიწყო 1912 წელს, ხოლო დასრულდა 1915 წელს. მის საკუთრებაში ეს შენობა დარჩა 1918 წლამდე, სანამ საქართველოს მოიპოვა დამოუკიდებლობა და მთავრობაში მოვიდა მენშევიკური ხელისუფლება. ზუსტად ამ წელს მელიქ-აზარიანს მოუწია ამ შენობის დათმობა მთავრობისათვის. თუმცა ამით ყველაფერი არ დასრულებულა. 1921 წელს თბილისში ბოლშევიკური ხელისუფლების დამყარების შემდეგ ეს შენობა ოფიციალურად ჩამოერთვა მელიქ-აზარიანს და მას მხოლოდ ერთი ოთახი დარჩა, რომელიც ნახევრად სარდაფი იყო თავის სახლშივე. თუმცა მელიქ-აზარიანს თბილისიდან არ წასულა. ის აგრძელებდა ამ სახლში ცხოვრებას და 1923 წელს უკიდურეს სიღატაკეში გარდაიცვალა. მადლობა ემილ აუდალიანს, ახლა კი უკვე სავალუტო მიმოხილვის დროა. მიმოვიხილავთ მთელ გასულ კვირას. დღეს სწორს დოლარის უეცარი გაიაფების შემდეგ გითხარით, რომ მომავალ შეხვედრამდე რადიკალურ ცვლილებებს არ უნდა ველოდოთ მის ფასში. ასეც მოხდა გასულ პარასკევს. დოლარი სულ ცოტათი მომჯობინდა, მაგრამ ძირითადი სავალუტო კალათის მიმართ ის 3 წლის უდაბლეს მაჩვენებელთან რჩება. ამის ნაწილობრივ განაპირობებდა შიშები, რომ ამერიკის მთავრობა მუშაობას შეწყვეტს, დოლარი ძვირდებოდა იმ იმედების ფონზე, რომ პრეზიდენტ დონალდ ტრამპსა და სენატის დემოკრატთა ლიდერს ჩაკ შუმერს შორის შეხვედრა საბოლოოდ შედეგად სიტუაციის ბოლო მომენტში შემოbrunებას მოიტანდა მთავრობის გაჩერების გასაჩერებლად, მაგრამ ასე თვად ასე არ მოხდა. დოლარის ინდექსი, რომელიც მის ძალას ზომავს 6 ძირითადი ვალუტის შეწონილი კალათის მიმართ პროცენტის მეხუთედით გაიზარდა და 90.59 შეადგინა პარასკევის სავაჭრო დღის ბოლოს. ორშაბათის სავაჭრო დღე ჯერ არ დაწყებულა. გასული კვირის სავაჭრო დღეების უდაბლესი მაჩვენებელი ინდექსისთვის სულ რაღაც 0.51 მეასედი პუნქტით ნაკლები იყო, თუმცა ეს მაჩვენებელი ამ სიდაბლეზე 2014 წლის დეკემბრიდან მოყოლებული არ ყოფილა. გასულ პარასკევამდე იმის წინა პარასკევიდან ინდექსმა 0.4% იკლო, 2017 წელთან შედარებით კი თითქმის 1.5%. დოლარზე აგრეთვე უარყოფითად იმოქმედა შეხედულებამ, რომ გლობალური ეკონომიკური აღმავლობის ტემპი ამერიკისას გადაასწრებდა და აიძულებდა ცენტრალურ ბანკებს, პირველ რიგში კი ევროპის ცენტრალურ ბანკს საკუთარი მონეტარული პოლიტიკა უფრო სწრაფად გაემკაცრებინათ. პარასკევს შემცირდა ევროც დოლართან მიმართებაში პროცენტის მიათედით და ახლა 1 ევროს ფასი დოლარსა და 22 ცენტზე 2.10-ით მეტია. ევროს 4 შაბათის 3 წლის სარეკორდო ფასი ზუსტად 1 ცენტითაა შემცირებული. წინა კვირასაც აღვნიშნეთ, მაგრამ შეგახსენებთ, ევროს უეცარი გაძვირება ევროპის ცენტრალური ბანკის დეკემბრის შეხვედრამ განაპირობა, რომლის შედეგებიც 11 იანვარს გამოქვეყნდა და ხას უსვამდა მოლოდინებს, რომ მაღალშინოსნები ემზადებიან ფასიან ქაღალთა შეძენის სტიმულირების პროგრამა წელს ეტაპობრივად შეამცირონ. თუ წინა წელს შევადარებთ,
ვთქვათ, 2018 წელს ევროპის ერთიანი ვალუტა თითქმის 2%-ით უგებს დოლარს. დოლარის ფასი შემცირდა იენის მიმართაც, პროცენტის მესამედზე ოდნავ მეტით და ახლა $1 ფასი ოდნავ აჭარბებს 110.9 იენს. ამ სავალუტო წყვილშიც იენისთვის დოლარი ბოლო 4 თვეში უიაფესი 4 შაბათს იყო, როცა მისი ფასი ოდნავ აჭარბებდა 100 იენს. იაპონიაშიც მოლოდინებია, რომ ცენტრალური ბანკი ფასიან ქაღალდთა შეძენის გზით მონეტარული პოლიტიკის სტიმულირების პროგრამას ნელ-ნელა შეამცირებს. იყო დოლარის მიმართ ოდნავ გაუფასურებული ძირითადი ვალუტებიც, მაგალითად გირვანკა სტერლინგი, პარასკევს გამოსულმა ანგარიშმა დიდ ბრიტანეთში საცალო გაყიდვაზე ეკონომიკური პროგნოზები შეასუსტა და გირვანკა სტერლინგი დოლარის მიმართ პროცენტის მე-4-ზე ოდნავ მეტი შემცირდა და ახლა მისი ფასი სულ ცოტათი აღემატება დოლარსა და 39.9 ცენტს. მანამდე მისი ფასი დოლარსა და 39.9 ცენტამდე წვდებოდა, 1 ცენტით მაღლა მდებარე ეს ფასი უმაღლესი წერტილი გახლავთ მას შემდეგ, რაც 2016 წელს ბრიტანეთმა გადაწყვიტა ევროკავშირიდან გასულიყო. ამ კვირაში მნიშვნელოვანი მოვლენები ხდება, რაც შესაძლოა ფასის პროგნოზირებაში დაგვეხმაროს, უპირველეს ყოვლისა მონეტარული პოლიტიკის განსასაზღვრო შეხვედრები ევროპისა და იაპონიის ცენტრალურ ბანკებში, რომლებიც მიმდინარე კვირაში გაიმართება, ასევე სავალუტო ბაზრის მოთამაშენი დაელოდებიან მე-4 კვარტლის ეკონომიკური ზრდის მონაცემებს შეერთებული შტატებიდან და გაერთიანებული სამეფოდან. ყურადღებას დაიმსახურებს კანადის ინფლაციის ანგარიშიც, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც გასულ კვირას კანადის ცენტრალურმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი გაზარდა. საინტერესოა მიმდინარე კვირაში დაგეგმილი დავოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის სიახლეებიც, განსაკუთრებით კი საუბრები ამერიკასთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების გარშემო. ნახოთ რა ნაყოფს გამოიღებს ლევანდელი ფორუმი, მით უმეტეს რომ უკანასკნელი თემა საქართველოსთვისაც აქტუალურია. ყველა სიახლეს აუცილებლად მოგახსენებთ მომავალ კვირას, ამავე დროს, ამავე ადგილას, ახლა კი გიორგის უთმო პასტაეს. ამავე ადგილიდან ვაგრძელებთ, მადლობა შოთას. საავტორო უფლებათა ასოციაცია საკუთარ ბაზაზე არც მეტი არც ნაკლები იურიდიული დახმარების ცენტრს ხსნის. ეს კი ნიშნავს, რომ შეიქმნება მუდმივი ჯგუფი და ამ ჯგუფის დახმარებით ცენტრი უზრუნველყოფს ყველა ავტორს შემსრულებლის იმ იურიდიული პროცესების წარმართვას, რაც საავტორო უფლებებს უკავშირდება. რა სისტემით იმუშავებს დახმარების ცენტრი, რამდენად შეძლებს ასოციაცია ყველა დავის დამოუკიდებლად წარმართვას და რა შედეგს ელოდებიან საავტორო უფლებათა ასოციაციაში, მის თავმჯდომარე გიგა კობილაძეა ჩვენთან დილიდან საქმიანი დილის სტუდიაში. გიგა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, მადლობთ მოწვევისთვის. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. რა პროცედურებთან გვაქვს საქმე და პრინციპში შეგვიძლია მიუვაბათ ამ თემას, რამ გადაგაწყვეტინათ ამ ცენტრის შექმნა? პირველი კითხვა სწორედ ეს არის, გამომდინარე იქიდან, რომ მთელი ამ წლების განმავლობაში გამოცდილებამ გვანახა, რომ ძალიან ბევრი პრობლემა არსებობს ხელოვანთა შორის, იურიდიული სახის პრობლემა, რომელიც დღემდე არ არის გადაწყვეტილი და ასოციაცია გამომდინარე საკუთარი უფლებამოსილებიდან ხშირ შემთხვევაში ვერ ახერხებდა ხოლმე ამ პრობლემების ბოლომდე გადაწყვეტა. სწორედ ამიტომ ეს ცენტრი შეიქმნა იმისთვის, რომ წმინდა იურიდიული სახის დახმარება გაუწიოს ყველა ხელოვანს. ეს ეხება როგორც ძირითადად უფრო სწორად დავებს, რომელიც ხშირ შემთხვევაში არსებობს დარღვევის საფუძველზე და მისგან გამომდინარე ირღვევა საავტორო უფლებები და ხელოვანები სამწუხაროდ მოკლებულნი არიან საქართველოში ფუფუნებას, რომ დაიქირავონ კერძო მაღალანაზღაურებადი ადვოკატები და მათი მეშვეობით აწარმოონ საკუთარი უფლებების დაცვა. სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ შევქმნით დამატებითი ინსტრუმენტი, რომელიც ვფიქრობთ, რომ ხელს შეუწყობს თითოეული ხელოვანის უფლების განხორციელებას და მათ მიეცემათ შესაძლებლობა, რომ ზედმეტი დანახარჯის გარეშე მიიღონ სრულყოფილი იურიდიული დახმარება. ეს რა გზავნილია გიგა, ზედმეტი დანახარჯის გარეშე არის თუ არა ეს ქვაკუთხედი ამ სერვისის არასდროს თავაზობს? ეს არის უსასყიდლო მომსახურება. ისინი მიიღებენ ამას დანახარჯის გარეშე და მათ შეეძლებათ, რომ მოგმართონ. ბუნებრივია, რომ ყველა დავები იწარმოებს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ საქმე გვექნება და ჩვენი გუნდი იურისტთა ჯგუფი შეაფასებს ამას როგორც პერსპექტიულ დავას, ასე ვთქვათ, სადაო საკითხს და ამ შემთხვევაში მოხდება იურიდიული დახმარების გაწევა. აუცილებელია თუ არა გიგა ასოციაციის წევრობა, რათა ხელოვანებმა არ არის აუცილებელი ისარგებლონ ამ სერვისით? სწორედ ესეც არის ერთ-ერთი განსხვავებელი, რადგან ამ ცენტრის
მომსახურებით სარგებლობისთვის არ არის აუცილებელი ერთადერთი კრიტერიუმი, რომ ეს ადამიანი იყოს ხელოვანი, მოვაწეობდეს ხელოვნებაში და ქმნიდეს ინტელექტუალურ შემოქმედებით პროდუქტს და ხდებოდეს ამ პროდუქტის მიმართ გარკვეული კანონდარღვევა, ნებართვის გარეშე გამოყენება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი სასამართლო დავები არსებობს. ჩვენ ამ გუნდს, რომელიც მუშაობდა მთელი ამ წლების განმავლობაში, საკმაოდ დიდარი გამოცდილება დაუგროვდა იურიდიული მომსახურებით და გვინდა რომ ეს გამოცდილება მივმართოთ კონცენტრირებულად ამ მიმართულებით და კიდევ ერთი რამ მინდა თქვა რომ ეს არ იქნება მხოლოდ ასე ვთქვათ ამ რესურსით შემოფარგლული ჩვენ დაგეგმილი გვაქვს რომ შემოვიერთოთ სხვა ამ სფეროში არსებული გამოცდილების მქონე იურისტებიც რომლებიც ჩაერთვებიან ამ პროცესში და უზრუნველყოფენ აი ამ მომსახურების ხელოვანებისთვის მიწოდებას. შემოერთებასთან დაკავშირებით რას ბრძანეთ? არის თუ არა ეს ხაზგასმა იმისი რომ საკმაოდ მოცულობითია პოტენციური თუ არსებული დავების რაოდენობა. საკმაოდ დიდია, ჩვენ დაახლოებით ერთი თვეც არ არის გასული, რაც ამ ცენტრს საფუძველი ჩაუყარეთ და უკვე ძალიან დიდია მომართვიანობა. ძალიან დიდია გამომდინარეიდან, რომ ანუ ბენეფიციარება გაიგეს, გიგა, ამ უფასო სერვისის შესახებ. გაიგეს და ფეხის ყველა ნაბიჯზე ხდება დარღვევა და უწინ თუ ამას ნაკლები ყურადღება ექცეოდა, დღეს მინდა ვთქვა, რომ თვითონ ავტორთა, ხელოვანთა მხრიდან ძალიან დიდია ამ მხრივ ყურადღება და მათ სურთ რომ საკუთარი უფლება იყოს დაცული. გიგა, უხეშად ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია საქმიანი დილის ეთერში ამ თემაზე. არსებობს თუ არა სტატისტიკა, кейსების რა რაოდენობა მიდის სასამართლომდე უკვე? აი მე გეტყვით, მაგალითად 2017 წლის განმავლობაში 100-ზე მეტი სასამართლო პროცესი, სარჩელი, ასე ვთქვათ, იყო შეტანილი ასოციაციის მიერ ავტორთა უფლებების დაცვის და განიხილვა სასამართლო მათი უმეტესობა მაინც მორიგებით თავდება ხოლმე რადგან როცა სასამართლოს მიმართავთ შემდეგ ხარები რიგდებიან თუმცა დიდი უმეტესობა ჯერ კიდევ განხილვის პროცესშია გამომდინარე ხანგრძლივი პროცედურებიდან და რამდენიმე რაღაც 20-30% ხო, გადაწყვეტილი რო არის სასამართლო არბიტრაჟი შეიძლება ერთ-ერთი კაი გამოსავალი ყოფილიყო და მაშინ თუ საიდუმლო არ არის რა არის შეთანხმების საშუალო ფასი როცა ასეთი იცით როგორ არის გააჩნია დავას ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე ისე რომ ჩვენ როდესაც სასამართლოში მივდივართ და ვითხოვთ არღვეული უფლების აღდგენას კანონი გვაძლევს შესაძლებლობას რომ მოვითხოვოთ კომპენსაცია. კომპენსაცია კანონის მიხედვით არ უნდა იყოს 10 მაგოდენობაზე ნაკლები, ვიდრე ავტორი კანონიერი გამოყენების შემთხვევაში მიიღებდა ჰონორარს. გამომდინარე აქედან ჩვენ ვითხოვთ ამას და შემდგომ უკვე ავტორთან კონსულტაციით ბუნებრივია თანხმდებით გარკვეულ თანხაზე, რომელიც ორივე მხარისთვის არის ხოლმე. და უხეშად აი რამდენი ციფრიანი თანხა შეიძლება იყოს ეს? ანუ 4 ციფრამდე კი, ეს შეიძლება იყოს 4 ციფრიანიც, ყოფილა 5 ციფრიანი. რომელ რა პრეცედენტზე იყო ეს? აი იყო პრეცედენტი მაგალითად გასულ წელს ერთ-ერთი ვებგვერდმა რომელმაც გამოიყენა ლექსიკონი საკმაოდ ცნობილი ლექსიკონი საკუთარი ბიზნესის წარმოებისთვის ისე რომ არ მოუთხოვი ამისთვის ნებართვა და სასამართლომ საკმაოდ სოლიდური თანხა დააგეს. ნუ მხოლოდ ხელოვნები აქ ყველაზე ნაკლებად ესე ვთქვი სარგებლით გამოდიან შეგვიძლია ვთქვათ რომ ყველაზე ღარიბები არიან არბიტრაჟითაც კი ხო? ხო, ნუ შეიძლება ასეც ითქვას, თუმცა მე აგებენ ბიზნესთან. მე კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ძალიან ხშირად ხდება უფლების დარღვევა, იმიტომ რომ ნუ ეს კიდევ საზოგადოებრივი ცნობიერებაა. ჩემ ბოლო კითხვა ამით მინდა დავასრულო გიგა. როგორ მოხდა, რომ აი ერთი თვის თავზე მათ შეიტყვეს აღნიშნული სერვისის შესახებ? მე არ ვამბობ, რომ ეს თითქმის არა, ყველა მცხადია, მოცვა ამისთვის ჩვენ ვაპირებთ ეს რა თქმა უნდა გვეხმარება და კამპანიაც იქნება და გარდა ამისა ეს ცენტრი ასევე შეიქმნა იმისთვის, რომ ინფორმირებაც მოხდეს უკეთ და სწორედ ის პრობლემა, თავი პრობლემის რაც არის საზოგადოებრივი ცნობიერება ამ კუთხითაც მოხდეს გარკვეული ცვლილებების შეტანა პოზიტიური კუთხით და ცნობიერება კიდევ უფრო ამაღლდეს ავტორმა იცოდეს საკუთარი უფლების დაცვის ყველა მექანიზმის შესახებ. მაგარია. წარმატებებს გისურვებთ. გიგა კობალაძე, საავტორო უფლებათა ასოციაციის თავმჯდომარე. ჩვენ გავალთ ახლა მოკლე პაუზაზე. შედარებით ძელვადიან ამინდის პროგნოზს ნახავთ სარეკლამო რგოლთან ერთად და სულ მალე დაგიბრუნდებით ელენე ჩომახიძის რუბრიკით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. რეკლამის შემდეგ ელენე ჩომახიძის რუბრიკის დრო დგება. იგი თვისებრივად ახალ ეტაპზე გადადის, ელენეს და რუბრიკაც. მასთან ერთად ორშაბათის რუბრიკაში 17 წლიანი გამოცდილების მქონე იურიდიული კომპანია წარადგენს. BLC ნამდვილად არის სამყარო იურიდიული კომპანია სამართლის სხვადასხვა სფეროში და ეს გამოცდილება და კომპეტენცია დარწმუნებული ვარ საქმიანი ადამიანებისთვის, საქმიანი დილის, BMG-ის მაყურებლებისთვის განსაკუთრებით საინტერესო იქნება და ამიტომ ერთადერთი რაც BMG-ის გუნდს მე და ელენე ჩომახიძეს დაგვჭა საზრუნი იქნება თებერვლიდან იმ ბრენდის შეუქმნათ უკვე მისი რუბრიკის ქვეშ. მასასე ქალბატონებო და ბატონებო, მე წარმატებას უსურვებ ელენე ჩომახიძეს, რომელიც სულ რამდენიმე წამში უკვე თავისი საავტორო რუბრიკით შემოგიერთდებათ. გიორგი დილამშვიდობის მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მანამდე ვიდრე აწუყვე რუბრიკის თანაწამყვანთან გადავინაცვლებ, მინდა მოკლედ მაყურებელს ყველაზე ავტორიტეტული საერთაშორისო იურიდიული ფირმების რეიტინგის The Legal 500-ის 2017 წლის მონაცემები შევახსენო. გასულ წელს Legal 500-ის შეფასება 13-მა ქართულმა იურიდიულმა კომპანიამ მიიღო. კვლევაში აღნიშნულია, რომ ქვეყანაში მაღალი ხარისხის ადგილობრივი ფირმები ღირსეულად უწევენ კონკურენციას საერთაშორისო კომპანიებს და რომ იურიდიული ბაზარი განვითარების საკმაოდ მაღალ საფეხურზეა საქართველოში. აღსანიშნავია, რომ მოცემული რეიტინგის საუკეთესო 3 იურიდიულ ფირმას შორის BLC საკმაოდ დამსახურებულად ფიგურირებს. ახლა მინდა რომ სწორედ ჩემი რუბრიკის სტუმართან და პრინციპში თანაწამყვანთან გადავინაცვლო. პარტნიორი და ფირმის დამფუძნებელი გულისხმობ BLC-ს ბატონი ალექსანდრე ბოლქვაძე უნდა შემოგვიერთდეს. დილამშვიდობის ბატონო ალეკო, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ პირველ რიგში თქვენი ინტეგრაცია მოხდა, ესე რომ ვთქვათ, BLC-ის ინტეგრაცია მოხდა იურიდიულ რუბრიკაში და იმისთვის, რომ დღეს თქვენ ხართ ჩვენთან ერთად და ვისაუბრებთ საკმაოდ საინტერესო თემაზე, რაც ეხება იურიდიული მომსახურების სახელმწიფო შესყიდვებს და აღნიშნული მიმართულებით, დადებით და უარყოფით ტენდენციებს. თუმცა მანამდე ვიდრე სასაუბრო თემაზე გადავალთ, მინდა რომ თქვენს მოგვიყვეთ მოკლედ რა გზა გაიარა იურიდიულმა ფირმა BLC-მ ამ უკვე 17 წლიანი ისტორიის განმავლობაში, მე 18 წელს ითვლით პრინციპში. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ მომეცით საშუალება თქვენთან გამოსვლის სტუდიაში მოწვევისთვის. მართლაც უკვე 18 წელი გავიდა, რაც ეს ფირმა დაფუძნდა. საბედნიეროდ ბიზნესი საკმაოდ კარგად ვითარდება. ჩვენ დღეს ერთ-ერთი ლიდერები ვართ ბაზარზე. თქვენ სწორად აღნიშნეთ, არის Legal 500, აგრეთვე Chambers Global, სხვადასხვა საერთაშორისო იურიდიული ცნობარები. ამ ცნობარების მიხედვით ჩვენ ვართ, ასე ვთქვათ, პირველ ჯგუფში იურიდიული ფირმები საქართველოში. ამ პირველ ჯგუფში დაახლოებით 2-3 ფირმა შედის და ამ პირველ ჯგუფში ვართ, რომელიც გამოირჩევა მაღალი პროფესიონალიზმით და სიდიდით და კვალიფიკაციით. ამას რეიტინგების ცხადყოფს, თუმცა ახლა მინდა რომ მაყურებელს რამდენიმე სიტყვით უთხრათ, რა მიმართულებით სპეციალიზდება თქვენი ფირმა და თქვენი ადვოკატები, ანუ რომელ სექტორებში სთავაზობს მომხმარებელს იურიდიულ მომსახურებას. ეს იქნება თქვათ ენერგოსექტორი და ასე შემდეგ. მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოში იურიდიული ფირმები არის, ასე ვთქვათ, საერთო პრაქტიკა აქვთ. და რატო? იმიტომ რომ თუ დაიწყებს სპეციალიზირებას ერთი მიმართულებით, საკმარისი ბიზნესი არ გექნება, იმიტომ რომ ბაზარი საკმაოდ მწირია, პატარა არის. ამიტომ ჩვენს საერთო სპეციალიზაცია გვაქვს, მაგრამ რა სფეროებიც ვითარდება, მაგალითად თქვენ ენერგეტიკა ახსენეთ. ჩვენ ერთი პერიოდი, ეხლა ზუსტი მონაცემები არ მაქვს, ერთი პერიოდი ზუსტად ის Legal 500 ახსენებს ამას, რომ 85% ყველა განახლებადი ენერგეტიკის პროექტებისა ჩვენ ხელში იყო. ანუ ჩვენ უწევდით იურიდიულ მომსახურებას 85%. რატო მოხდა ეს ასე? იმიტომ რომ დაუშვათ ეს დაიწყო 1-2 კლიენტისგან და მე ასე ვთქვათ ჯაჭვური ეფექტი იყო. და აგრეთვე საბანკო საფინანსო სფერო, რომელიც ძალიან განვითარებულია საქართველოში, არა ლაპარაკი მხოლოდ ადგილობრივ ბანკებზე, რომელთანაც ჩვენ თითქმის ყველასთან თანამშრომლობთ, აგრეთვე საერთაშორისო დამფინანსებლებ და საერთაშორისო ფინანსური ორგანიზაციები. გულწრფელად მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან მოხარული ვარ, რომ მომავალი კვირების განმავლობაში და მომავალი თვეების განმავლობაშიც არაერთხელ მოგვეცემა საშუალება, რომ თქვენთან და თქვენს პარტნიორებთან ერთად ხშირად ვისაუბროთ საკმაოდ მწვავე საკითხებზე, აქტუალურ საკითხებზე, სხვადასხვა მიმართულებით, რაც საქართველოში ხდება, ესე
ასე რომ ვთქვათ და თუნდაც იმ გამოწვევებზე, რის წინაშეც ჩვენი ქვეყანა დგას თუნდაც საკანონმდებლო კუთხით. თუმცა დღეს ჩვენ გვაქვს საკმაოდ საინტერესო თემა სასაუბროდ არჩეული და ეს არის იურიდიული მომსახურების სახელმწიფო შესყიდვები. მოდით უფრო კონკრეტულად ვისაუბროთ და მინდა რომ დავიწყოთ ესე რომ ვთქვათ BLC-ის კვლევით, რომელიც თქვენ ჩაატარეთ და რაც ხატყვა აღნიშნულმა კვლევამ, როგორი ტენდენციაა შესყიდვებთან დაკავშირებით საქართველოში? ნუ ორი სიტყვით რომ ვთქვათ, სავალალო ტენდენცია. მაგრამ უფრო გავავრცელებ ამას. ჩვენ ჩავატარეთ კვლევა, როგორი კვლევაა ეს მიმართეთ სახელმწიფო ორგანოებს, სამინისტროებს და გამოვითხოვეთ ინფორმაცია, ეს არის საჯარო ინფორმაცია, სახელმწიფო ორგანოები, ვალდებულები არიან მოაწოდონ მომთხოვს ეს ინფორმაცია და გაკვირვებული დავრჩით, ამას არ ქვია შეშფოთებული დავრჩით. შეიძლება ასე ითქვას, ყველა სახელმწიფო შესყიდვა, იურიდიული მომსახურების სახელმწიფო შესყიდვა არის განხორციელებული გამარტიებული შესყიდვის ფორმით. გამარტიებული შესყიდვის ფორმით და მხოლოდ არის უცხოურ იურიდიული ფირმების იურიდიული მომსახურების შეწყვეტა. აი აღნიშნული გამარტივებული წესი რა გამარტივებული წესი, აი უნდა ავიღოთ კანონი სახელმწიფო შესყიდვების შესახებ. გამარტივებული შესყიდვის ფორმით იურიდიული მომსახურების შესყიდვა არის დაუშვებელი. გამარტივებული შესყიდვის ფორმით შეიძლება მხოლოდ თუ ეკონომიკურ აგენტს, ასე ვქვია, დავუშვათ კომპანიას, იურიდიულ ფირმას, აქვს რამე ექსკლუზიური უფლება. ასეთი ექსკლუზიური უფლება სახელმწიფოსთან ურთიერთობის არც ერთ იურიდიულ ფირმას არ აქვს, არც ადგილობრივ, არც საერთაშორისო. ან თუ არის გადაუდებელი მდგომარეობა, აი მაგალითად იწვის რაღაცა და სასწრაფო. ნუ ეხლა ეს არ ეხება, დამიჯერეთ, ეს არ ეხება იურიდიულ მომსახურებას. როდესაც ვამბობთ რაღაც ექსკლუზივს, აი მაგალითი მინდა მოვიყვანო, აი როდესაც არის მომსახურების ექსკლუზივი, აი მაგალითად თუ აი დაუშვათ არის კლდის საბურღი მანქანა რა და ერთ კომპანიას აქვს, ან ერთ კომპანიას შემოაქვს. მაშინ სახელმწიფოს შეუძლია მიმართოს ამ კომპანიას, რადგანაც სხვას არ აქვს, ან შემოტანა არ შეუძლია და მაგასთან ამ კომპანიისგან მიიღოს მომსახურება. აი ეს არის, როდესაც არის ექსკლუზიური რა. გადაუდებელი მდგომარეობა არის დაუშვათ არის სტიქიური უბედურება და რაღაც კომპანია აღმოჩნდა ზუსტად იმ რეგიონში და სახელმწიფო ეუბნება რომ დამეხმარე ამ იქ რაღაცა პრობლემის მოგვარებაში. აი ეს არის გადაუდებელი. მაგრამ ეს ალბათ ნაკლებად ეხება იურიდიულ მომსახურებასთან კავშირში არ არის, საერთოდ არ შეიძლება ჩვენ ვილაპარაკოთ იურიდიულ მომსახურებაზე და ამავე დროს ვილაპარაკოთ რომ ეს უნდა მოხდეს გამარტივებული წესით. სხვა კომპანიებს რატო არ აქვს საშუალება? იგივე ქართულ კომპანიებს რატო არ უნდა გქონდეთ საშუალება მონაწილეობა მიიღონ ტენდერში? ხო არაფერს არ ვამბობ. მიიღონ უცხოელება, მაგრამ ქართულმა კომპანიებმა და თქვენ ახსენეთ, რომ ჩვენ კონკურენტულები ვართ ამ ბაზარზე, მიიღონ მონაწილეობა ქართულმა კომპანიებმა. რაც შეეხება კონკურენციის შესახებ კანონს, აი ამაზეც რომ გავამახვილოთ ყურადღება, ამ მიმართულებით რა გვაქვს სახეზე, რა ხომ არ იღუება? ძალიან კარგად გაცნობიერებული ხართ ამ საკითხში და ზუსტად აღნიშნეთ ეს კანონი. კონკურენციის შესახებ კანონი ამბობს, რომ წლების განმავლობაში რამოდენიმეჯერ გამუდმებით ერთ და იგივე ეკონომიკური აგენტისგან შესყიდვა მომსახურების არის დაუშვებელი. რატო? იმიტომ რომ ეს შეიძლება ჩაითვალოს როგორც სახელმწიფო დახმარება, სუბსიდია. ანუ სახელმწიფო ითვლება რომ უწყობს ერთ ან ორ ან სამს თუნდაც ეკონომიკურ აგენტს, ამ შემთხვევაში მხოლოდ საერთაშორისოებზე საუბარი, განვითარებაში. მაგრამ ქართულმა იურიდიულმა ფირმებმა რა დააშორეს? რატო არ შეიძლება ქართულმა იურიდიულმა ფირმებმა მიიღონ და ეს ამით ვითარდება საკმაოდ ლეგიტიმური კითხვაა და ადვოკატის პროფესია ვითარდება. ალბათ ამ კითხვით თქვენს მანამდე ვიდრე ახლა ჩვენ ეთერში ვისაუბრებდით ამაზე, მიგიმართავთ ალბათ კონკრეტული უწყებებისთვის, ან თუნდაც კომუნიკაცია გარკვეულწილად ყოფილა, ან აი რაიმე პასუხი ხომ არ მიგიღიათ, თქვათ, რატომ შეიძლება რომ იყოს გარკვეულწილად ასეთი დისკრიმინაციული სახელმწიფო შესყიდვები, როდესაც ვსაუბრობთ იურიდიულ მომსახურებაზე. იცით რა არის, აი რაღაც ესეთი შტაბეჭდილება მრჩება. ეხლა ჩვენ უკვე დავასახელეთ ორი კანონის უხეში დარღვევა. პირველი არის ეს კანონი, პირველი არის სახელმწიფო შესყიდვების შესახებ, მეორე კანონი არის კონკურენციის შესახებ. მესამე კანონსაც არ ღვევენ. მესამე კანონსაც არ ღვევენ. ეხლა მაგაზე გადავალთ მესამე კანონზე, მაგრამ ისიც რა, მე ვფიქრობ, რომ რაღაცა გაუაზრებელია ჩემის აზრით, რომ აი ამხელა
ეს არის თანაც კონტრაქტები რამოდენიმე ასეულობით 1000 ღირებულების რა. ხა ამაზე რომ პირდაპირ აკეთებ, მიდიხარ პირდაპირ ყიდულობ უცხოური იურიდიული ფირმებისაგან გამარტიებული შესყიდვის ფორმით, არ ღვევ ამ კანონს, არ ღვევ კონკურენციის კანონს. მე არ ვიცი, არა მაქვს პასუხი რა. ჩვენ მიმართეთ წერილობით და უთხარით, რომ ეს არის დაუშვებელი. რომელ უწყებასთან ქონდათ კომუნიკაცია? ვიცით რა უწყებებისგანაც მივიღეთ, ეკონომიკის სამინისტროსგან, იუსტიციის სამინისტროსგან და ეროვნული ბანკისგან. ნუ ხა ჩვენ მიმართეთ, მაგრამ ასეთ პასუხი არ მიგვიღია, რომ აი იცით რა მივიღეთ თქვენი წერილი და დღეიდან იცით აი თუმცა ინფორმირებულები არიან და იმედია გამოასწორებენ. მე მართლა შეიძლება ისე იყოს რაღაცა ან მინისტრები ხშირად იცვლებიან და ასე შემდეგ, რომ აი დაუშვათ ეს საკითხი ასე აქტუალურად არ წარმოიშვა, არ წარდგა ეს საკითხი, ამიტომ ჩვენ დავაყენეთ ახლა ეს საკითხი და იმედი გვაქვს ჩვენ ამას ჩვენ რას ვითხოვთ ქართული იურიდიული ფირმები, რომ ჩვენ მიგვაღებინონ, რომ ჩვენ მივიღოთ უფლება მონაწილეობა სახელმწიფო ანუ აქ საუბარია მონაწილეობის მიღების დეფიციტზე საერთოდ თუ მონაწილეობას იღებთ, მაგრამ რეალურად გამარჯვებული მაინც არის საერთაშორისო არა როგორ ვიღებთ მე აღნიშნე რომ საერთოდ მონაწილეობის მიღებაც არც არავის არ დაუძახია და მე ვიცი რომ ჩემი კოლეგები ქართული იურიდიული ფირმები და ეს შესყიდვები გამარტიებული შესყიდვის ფორმით მოხდა ანუ პირდაპირ არავითარი ტენდერით არ მოხდა ანუ პირდაპირ ძირითადში ანუ ჩვენ თუ ავიღებთ ზოგადად სიტყვაზე 100% იქიდან 70% მოხდა გამარტიებული შესყიდვის ფორმის ამის შესახებ ინფორმაცია გვაქვს თვითონაც მოგვაწოდეს ეს ინფორმაცია და ამას მომდოთ რომ ეს არის დაუშვებელი რა მესმის როდესაც საუბრობთ ფაქტობრივად 18 წლიანი გამოცდილების მქონე ფირმაზე, როგორც არის BLC, საკმაოდ შეიძლება ლოგიკური იყოს აღნიშნული შეკითხვა, მაგრამ მე მაინც უნდა ვიკითხო, იმიტომ რომ არსებობენ სხვა იურიდიული ფირმებიც, რომლებსაც საკმაოდ თქვენთან შედარებით ნაკლები დროის გამოცდილება აქვთ საქართველოს ბაზარზე პოზიციონირების. ხომ არ არის რაიმე რა მიმართულებითაც, რაიმე ფაქტი ან გარემოება რა მიმართულებითაც თუნდაც ქართული კომპანიები ვერ უწევენ კონკურენციას საერთაშორისო იურიდიულ ფირმებს. ალბათ ეს კითხვაც ლოგიკურად ჩნდება. შეიძლება ზუსტად სწორად აღნიშნეთ. დაუშვათ ეს არის, როდესაც არის საერთაშორისო დავები. დიახ. საქართველოს მაგალითად უჩივიან რომელიღაც ქვეყანაში და ამიტომ იმ ქვეყნის კანონმდებლობის ცოდნა არის საჭირო, ხო? ამ შემთხვევაში გეთახმებით ჩვენ მხოლოდ ქართული კანონმდებლობის ცოდნაები ვართ. მაგრამ ჩვენ გვყავს პარტნიორი იურიდიული ფირმები. როგორც ძალიან ცნობილი სახელები, როგორც Baker McKenzie, Linklaters, Clifford Chance, Norton Rose, ვინც იცის ეს სახელები, იციან, რომ ეს არის აი საუკეთესო. ამათთან შეგვიძლია პარტნიორული ურთიერთობის დამყარება, ანუ არ არსებობს დავა საქართველოს წინააღმდეგ, რომელშიც ნაწილი მაინც ქართული კანონმდებლობით არ რეგულირდებოდეს რა. დიახ. ნაწილი შეიძლება რეგულირდებოდეს ინგლისის კანონმდებლობით, მაგრამ მაინც არის ქართული კანონმდებლობის ელემენტი. ამიტომ ყველა შემთხვევაში ქართული ფირმების ჩართულობა არის საჭირო და თუ არის აუცილებლობა რომ ჩაერთოს საერთაშორისო ფირმები, ჩვენ შეგვიძლია ჩავთვალოთ. ეს მომხდარა მანამდეც. ჩვენ გვიკავშირდებიან, ჩვენ ვამბობთ, რომ დაუშვათ რაღაცა ურთიერთობა რეგულირდება ინგლისური სამართლით და ეს ხშირად ხდება დიდ კონტრაქტებში და ჩვენვე ვქირავთ ინგლისურ ფირმებს და ვინც არის ანუ აღნიშნულ პარტნიორებთან კომუნიკაციით აბსოლუტურად შესაძლებელია რომ ამ შემთხვევაში თუ ისინი პირდაპირ კი არ უნდა აიყვანოთ იურიდიული ფირმები იმათაც შეუძლია დაუკავშირდნენ ჩვენს და მე უკვე ჩვენ ვიპოვიდით პარტნიორებს. ეს ხდება ხშირად, ეს ძალიან ნორმალური პროცესია. დიახ. მინდა რომ ვისაუბროთ ადვოკატთა შესახებ კანონზეც პრინციპში ეს დაგვრჩა ის მიმართულება, სადაც თქვა იკვეთება თუნდაც აი სახელმწიფო შესყიდვები იურიდიულ მომსახურებაზე და ადვოკატთა შესახებ კანონი. ამ მიმართულებით რა დარღვევებს აქვს? მანდაც არის პირდაპირი დარღვევა კანონი ადვოკატთა შესახებ ამბობს რომ კლიენტისთვის იურიდიული დახმარების გაწევა, რჩევის მიცემა, დოკუმენტების წარდგენა, სასამართლოში წარმომადგენლობა ითვლება საადვოკატო საქმიანობად. საადვოკატო საქმიანობა კი არის რეგულირებადი, უნდა ჩააბარო ადვოკატა, უნდა იყოს საქართველოს მოქალაქე, ასე წერია, ჩააბარო საკვალიფიკაციო გამოცდა და იყო ადვოკატთა ასოციაციის წევრი.
საერთაშორისო იურიდიული ფირმების უმეტესობა ამ კრიტერიუმებს არ აკმაყოფილებს. თუმცა შემიძლია თქვა, რომ რამოდენიმე საერთაშორისო იურიდიული ფირმა, რომელიც საქართველოში საქმიანობს, მათი ქართველი თანამშრომლები ზუსტად რომ აკმაყოფილებენ ამ პირობებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოთხოვნა არის ასეთი. ეხლა რატო ვამბობ ამას რა? წარმოუდგენელი იქნება ჩემთვის, ჩემი კოლეგებისთვის, ხო, აი მე რო წავიდე და ინგლისში დავიწყო საადვოკატო საქმიანობა. ეს საადვოკატო საქმიანობა არის ლიცენზირებადი საქმიანობა. ეს ჩავთვალოთ, რომ ლიცენზია არის რა, ანუ ჩააბარო გამოსვლა და გახდე წევრი. ეხლა უცხოეთში მე ეს რომ დავიწყო, შეიძლება და დამიჭირო. არ ახარ იქაური ასოციაციის წევრი, მაგას უცხოეთში ამას ქვია bar associations. იმის წევრი და ეს საქმიანობა, რა თქმა უნდა, საქართველოში უნდა ახორციელოს იმ ხალხმა, ვინც არიან ადვოკატთა ასოციაციის წევრები. ვისმის თქვენ ახლა, როდესაც ამ თემაზე ვსაუბრობთ, ფიქრობ იმაზე, თუ რამდენად ცოტა ზოგად ჭრილში შეგვიძლია, რომ აღნიშნული პრობლემა ესე დავარქვათ, გავიყვანოთ. ანუ ერთი მხრივ, როდესაც თქვენ საუბრობთ შესყიდვებში მონაწილეობის დეფიციტზე, სახელმწიფო შესყიდვებში მონაწილეობის დეფიციტზე. მესმის, რომ იკვეთება თქვენი როგორც ერთი მხრივ ბიზნესური ინტერესი. შეიძლება, ცხადია, ეს ნაწილიც არის და ალბათ ამაშიც დამეთანხმებით. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ თქვენც აცნობიერებთ იმას, რომ ამ ფაქტს, რომ მოხდეს ქართული კომპანიების მაქსიმალური ჩართულობა აღნიშნულ შესყიდვებში, უფრო მეტად მნიშვნელოვანია, ვიდრე უფრო მაღლა დგას, ვიდრე ბიზნესის ინტერესი. აი ამაზეც რო ვისაუბროთ, რამდენად მნიშვნელოვანია ქვეყნის პრესტიჟისთვის და იმისთვის, რომ საერთაშორისო ასპარეზზე საქართველოს ჯერ ადგილობრივ ასპარეზზე და შემდეგ უკვე საერთაშორისო ასპარეზზე ღირსეულად წარსდგეს იურიდიული მიმართულებით. კი ბატონო, ზუსტად მაგაზე იყო საუბარი და მთელი მთავრობის, ასე ვთქვათ, ინიციატივები მაგ მიმართულებით არის. თუნდაც ავიღოთ აწარმოე საქართველოში, ხო, რა არის მისი მისია? თქვენ თუ შეხვდათ აწარმოე საქართველოს ვებგვერდზე და წერია მისია. რა არის მისია? რომ ქართული საწარმოების გლობალური კონკურენციის ამაღლება და მათი მოგების გაზრდა. სახელმწიფო ამაში დახმარებას უწევს. იაფი კრედიტით, ან და პროცენტის ნაწილს უფარავს და ასე შემდეგ. ეხლა გამოდის, რომ დიდი თანხები იხარჯება, რომ ქართული კომპანიები განვითარდეს და ამისათვის ჩვენ პროექტები შევქმნით, აწარმოე საქართველოში. მაგრამ მეორე მხრივ, როდესაც ვლაპარაკობთ იურიდიულ მომსახურებაზე, ქართულ ფირმებს ტენდერშიც არ აღებინებენ მონაწილეობას. ანუ ურთიერთსაწინააღმდეგო ქმედებებია რა. თუ ჩვენ ვამბობთ, რომ განავითაროთ ქართული კომპანიები, განავითაროთ. თუ ქართულმა იურიდიულმა ფირმებმა რა დააშავეს. ეხლა მართალი გითხრათ, იცით როგორი სიტუაცია არის? საერთაშორისო იურიდიული ფირმები არის ძალიან გლობალური ფირმები, სადაც 5000 ადამიანი მუშაობს. ეს არის აი ძალიან მსხვილი დიდარი ორგანიზაციები. ქართველი გადასახადის გადამხდელის ხარჯზე ისევ გამდიდრება, ნუ გასაგებია მიიღო მონაწილეობა, მე არ მაქვს რომ კონკურენციაში არ უნდა იყვნენ, მაგრამ ჩვენც რომ მონაწილეობა მივიღოთ ტენდერში აბსოლუტურად ლოგიკური ის არის მოთხოვნა რა. მე სხვანაირად ვერც წარმომიდგენია. საკმაოდ აქტუალურ და პრობლემატურ საკითხს შევეხეთ ახლა და ვფიქრობ, რომ გასული დაახლოებით 15 წუთის განმავლობაში პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ საინტერესო მსჯელობა შემოგთავაზეთ. გაგვაცანით, ესე რომ ვთქვათ, ბიზნესის პოზიცია ამ მიმართულებით და ვისაუბრეთ იმ ფაქტებზე, რომელიც იკვეთება საქართველოში იურიდიული მიმართულებით, როცა ვსაუბრობთ შესყიდვებზე, ამიტომ მით უმეტეს ტენდერების საკითხი და სახელმწიფო შესყიდვების საკითხი ბოლო პერიოდი აქტუალობას არ კარგავს საქართველოში, ამიტომ იყო ჩემი აზრით ბმაში იმ რეალობასთან, რომელიც ჩვენ გვაქვს ჩვენ ქვეყანაში, ჩვენი დღევანდელი თემა და მე აუცილებლად იმეც დავიტოვებ, რომ მომავალ რუბრიკებშიც ჩვენ საშუალება გვექნება, რომ თუნდაც იმ უწყებებისგან მოვისმინოთ პასუხი, რომელი უწყებებიც არიან ვალდებული და პასუხისმგებელნი, რომ თანაბარ პირობებში მოხდეს სახელმწიფო შესყიდვები იურიდიული მიმართულებით, ასე რომ ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბატონ ალეკო იმისთვის, რომ დიახ, თუ შეიძლება რამდენიმე წუთი დაგვრჩა, უბრალოდ უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და დავასრულებდი რითი, რომ დავუშვათ ჩვენ სულ ლაპარაკობთ, რომ გვაქვს უარყოფითი სავაჭრო ბალანსი. რომ ეს უარყოფითი სავაჭრო ბალანსი მარტო პროდუქციასთან მიმართებაში კი არ არის, რომ პროდუქცია შედის და ჩვენ ვერ გაგო. მომსახურეობის შესყიდვაზეც არის. მომსახურებას ჩვენ როცა ვყიდულობთ ძვირიან მომსახურეობას უცხოეთიდან
ადგილობრივი იურიდიული მომსახურება იგივენაირად უნდა იყოს კონკურენტული. ამიტომ ისიც რა არის, როგორც მოქალაქე ვისურვებდი რა, ჩვენ ხო ვამბობთ ილაპარაკე ქართულად, წერე ქართულად, განავითარე ქართული პროდუქცია. ქართული სერვისების განვითარება ძალიან მნიშვნელოვანია და მე ვისურვებდი, რომ ეს გამოსწორდეს. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ალეკო კიდევ ერთხელ საინტერესო საუბრისთვის და მე მაყურებელს შევახსენებ, რომ მომავალი კვირების განმავლობაში ჩვენ ასევე საშუალება გვექნება, რომ ბატონი ალეკოს გარდა მოვისმინოთ საინტერესო პოზიცია BLC-ის კიდევ ორი პარტნიორისგან, ეს არის ბატონი გიორგი ბათრიძე და ქეთი კვარცხავა, ასე რომ აუცილებლად უნდა დაელოდოთ, ცხადია, ამას ყოველთვის ვიმეორებ, საქმიანი დილის იურიდიულ რუბრიკას ყოველ ორ შაბათს. ახლა კი მცირე სარეკლამო პაუზის დროა, სულ რამდენიმე წუთში საქმიანი დილა კვლავ დაბრუნდება პირდაპირ ეთერში. საქმიანი დილისთვის მისი მასპინძლობა უცხო არ არის, კომუნიკაციის პრობლემა მასთან არც მინისტრობისას ყოფილა, ახლა ის უკვე კერძო სექტორს წარმოადგენს. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეს ყოფილ მინისტრს ტარიელ ხეჩიკაშვილს საკმაოდ დიდი ხნის პაუზის შემდეგ დღეს მასპინძლობთ. მინისტრის პორტფელის დატოვების შემდეგ პორტფელს ვინჩივის მთლად სამინისტროების გაერთიანება მოხდა. ეს პირველი მისი პირდაპირი ეთერია. საკმაოდ ხმაურიანი თვენახევარი, რომელიც მთავრობის დატოვებამ მის პერსონას უკავშირდებოდა ძირითადად შესყიდვების საკითხები და ტენდერები ავტომობილებზე. ამ თემებზე ხმაურს ტარიელ ხეჩიკაშვილი არც მინისტრის პოზიციაზე უჩიოდა, მას ასე მოусმინოთ და ვესაუბროთ ბიზნესმენს ტარიელ ხეჩიკაშვილს, როგორც მოგახსენეთ, ეს მისი პირველი ეთერია მთავრობიდან წამოსვლის შემდეგ. დილამშვიდობის მოგესალმებით, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელსაც. ბატონ ტარიელ, მინდა რომ ეს მინისტრობის პერიოდში შევეხოთ ოღონდ სპორტული მიმართულებით, რა თქმა უნდა, შემდეგ ვისაუბროთ იმ თემებზე, რომელიც თქვა თან ბოლო პერიოდში არის აქტიურებული. და ბევრი ღონისძიება ჩატარდა სპორტული მნიშვნელოვანი საქართველოში, რასაც უმასპინძლეთ, ჩვენ რაგბის 20-წლოვანი ჩემპიონატი იყო, მსოფლიო ფეხბურთში იყო 17-წლოვანი ჩემპიონატი. კიდევ თქვათ გამორჩეული რა იყო თქვენი მინისტრობის პერიოდში, რას გამოარჩევდით, სადაც ღირსეული ასე თქვათ მასპინძლობა გაწია საქართველოს სპორტული კუთხით. პირველ რიგში მინდა მოგესალმოთ. მინდა ჩემი პატრიოტიზმი დაგიდასტურო და სატელევიზიო სივრცისთვის ესეთი ტიპის გადაცემა ძალიან მნიშვნელოვანია და ამიტომ სიამოვნებით დავთანხმდით, რა თქმა უნდა, შემოთავაზებას და მინდა მიმოვიხილოთ თქვენთანაც, რა თქმა უნდა, ეს განული პერიოდი სპორტის მიმართულებით. ეს საერთოდ უკვე აღიარეს მათ შორის ოპონენტებმაც და ეს პერიოდი, რომელიც ჩვენ განვლილი ჩვენ მაგუნდა, ამიტომ მარტო მე ვერ ვიტყვი, რომ მიხოცის რომ მინისტრი ვიყავი, ეს მარტო ჩემი დამსახურება ეს არის, რა თქმა უნდა, სამთავრობო გუნდის და ყველა ფედერაციის ხელმძღვანელების და სპორტსმენების და მწვრთნელების ერთობლივად ჩვენ შევძელით, რომ ერთ-ერთი საუკეთესო წელი იყო 2017 და მთლიანად ეს 2 წელიწადნახევარი იყო ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული, ყველა მიმართულებით ფაქტობრივად, როგორც ახალგაზრდობის, მათ შორის სპორტის და ამაზე კონკრეტულად სტატისტიკა მე ვიცი, რომ აქ ციფრები და სტატისტიკა უტყუარია და მეტყველებს ამ წარმატებაზე პირველ რიგში. მოდი ამაზე ჩავჭრით ტარიელს და მართალია ქვეყანა მიცის როგორ გვიყვარს თვლა სტატისტიკაც და რიცხვებიც. მოკლედ 2017 წელს დავასრულეთ, ქვეყანამ დავასრულეთ და ეს არაერთხელ უთქვა სპორტის ყოფილ მინისტრს 885 მედლით, 4 მსოფლიო ჩემპიონით ოლიმპიურ სახეობებში და NBA-ის ჩემპიონით. ეს ყველაფერი აქ ამ სტუდიაში შუქდებოდა. ამის გარდა მეგობრებო, პირველად ყავს მსოფლიო ჩემპიონი ქალი ძალოსნობაში, ასევე პირველად ყავს ევროპის ჩემპიონი ფარიკაობაში, თან ასევე ქალბატონი. უმასპინძლეთ, არ ვიცი გახსოვთ თუ არა, მაგრამ არც მეტი არც ნაკლები 13 საერთაშორისო სპორტულ ღონისძიებას აქ თარსი არ განევრცო და 70-მდე ქვეყნის სპორტული დელეგაცია მივიღეთ. ეს არის ძალიან მოკლედ ტარიელ ხეჩიკაშვილის და მისი გუნდის მინისტრობისას შარშანდელი, ასე ვთქვათ, სპორტული სტატისტიკური მონაგარი. დიდი მადლობა, ეს არის ერთწლიანი და თუ ჩვენ 2 წელი, ანუ 3 წლის მანძილზე განვიხილავთ, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები განხორციელდა, თუნდაც ის რომ გაიცათ ევროსაბჭოს საიუბილეო მინისტერიალი ჩატარდება საქართველოში, ესეც ჩვენი ქართული სპორტული საზოგადოების აღიარება და მინდა გითხრათ, რომ შევეხო იმ პერიოდს, რა პერიოდში მომიწია ამისვლა, თქვენ კარგად გახსოვთ რა დაპირისპირებაც იყო, მათ შორის სპორტულ საზოგადოებაში და მაშინ პირობა დავდეთ სხვათა შორის თქვენ ტელევიზიაშიც, რომ ყველაფერს ვიღონებდი, რომ ამ ძალისხმევას მიმართავდი პირიქით ურთიერთ პატრიოტიზმისკენ და ერთობლივად, რომ ჩვენ როგორც ყველაზე ერთ-ერთი სპორტული რეგიონი
რეგიონში სპორტულ ქვეყანა გამხდარიყავი და ჩვენ ეს შევძლებთ. ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ის იყო, რომ ჩვენ დავიწყოთ ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება, საერთაშორისო შეჯიბრებებზე განაცხადი გავაკეთეთ და სპორტული ტურიზმის განვითარების კუთხე როგორც ცალკე დარგი ჩვენ ეს განავითარეთ და საკმაოდ დიდი ინვესტიციები განვახორციელეთ პროფესიონალური გადამზადების კუთხით. მე მიხარია, რომ დღეს ამ მიმართულებით უკვე საქართველოს აბსოლუტურად სხვა მდგომარეობაშია, ვიდრე იყო თუნდაც 3 წლის წინ და ერთი და ყველაზე მთავარი, როცა შედეგები შეჯამება, გარდა იმისა, მე მადლობა გადავუხადო ბატონ მიხეილ გიორგაძეს, მთავრობის ხელმძღვანელობას, ჩემ კოლეგებს იმ მაღალი შეფასებით, რომელიც ჩვენს გუნდის გაწეულ სამუშაოს მოყვა, მაგრამ ყველაზე დიდი მადლობა მინდა გადავუხადო სპორტული ფედერაციის ხელმძღვანელებს, სპორტსმენებს, მწვრთნელებს და სპორტულ ჟურნალისტთა ასოციაციას მათ მიერ გაკეთებულ განცხადებებს, შეფასებებს, სხვათა შორის თქვენს მასში იყო გადაცემაში ვახსანაიასთან, სადაც ყველა ფედერაციამ ერთხმად დიდი მადლობა გამოგიცხადეს და ეს აღიარება, ეს დაფასება ყველაზე დიდი ჯილდო იყო, მიუხედავად აი ბრალდებებისა, თუნდაც გარკვეული უმადურობისა, ყველაფერი გადაწუნა, იმიტომ რომ სპორტულ საზოგადოებამ სათანადო დააფასა და მე მადლობელი ვარ, რომ მონაწილეობა მიიღეთ ამ აღუშენებაში. აი ინფრასტრუქტურა ახსენეთ თქვენს, ინფრასტრუქტურის კუთხით რა გაკეთდა ამ 2 წელნახევრის განმავლობაში? პირველ რიგში არაერთი სპორტული დარბაზი რეგიონებში შეკეთდა, ეს რა თქმა უნდა, არ მარტო ჩვენ სამინისტროს, არამედ ინფრასტრუქტურისა და განათლების სამინისტროების დამსახურებაც არის. 3 უნივერსალური სპორტული დარბაზი დასრულდება ახლოსპორეთში, ბათუმში, გორში და კახეთში და გარდა ამისა თბილისში მოგეხსენებათ და ქუთაისში რაგბის და ფეხბურთის საფეხბურთო სტადიონები გაკეთდება. ფაქტობრივად 20 წელიწადია სტადიონები რა გაკეთებულა. კეთილმოწყო არაერთი სტადიონი, მათ შორის თუნდაც გორში ევროპის ჩემპიონატის ფინალი ჩატარდა და ეს აღშენებლობა შემდგომშიც გაგრძელდება, იმიტომ რომ განაცხადი უკვე გაკეთებულია, ასევე მთიანი კურორტების კუთხით განვითარების სამთის სახეობებში ჩვენ ფაქტიურად ძალიან დიდი წყვეტა გქონდა და ერთობლივად შემუშავდა პროგრამა, რომლის მიხედვითაც ზამთრის კურორტები განვითარდება და ზამთრის სკოლები ოლიმპიურ სახეობებში, მათ შორის ზამთრის სახეობებში მოეწყობა და ბავშვებს მეცება შესაძლებლობა, რომ განავითარონ თავიანთი ნიჭი და აი ფეხბურთზე მოგვიანებით კითხავთ, თუმცა ფედერაციებს რაც შეეხება და სპორტულ ოლიმპიურ სახეობას, მაგათაც ძალიან ბევრი მიმართ, მაგათაც შვილოსნობაში ოლიმპიური სახეობა და ნაწილობრივ იყო დაფინანსების პრობლემა გარკვეულწილად და მახსოვს მე ამას საუბარი ვაკეთებდი კიდევაც გადაცემას. არის რამდენიმე ოლიმპიური სახეობა, სადაც თქვათ საუბრობდნენ არასწორად იყო, როდესაც მიხვედი თქვენ რა დახვდა თანხების გადანაწილების კუთხით და შემდეგ გამოსწორდა თუ არა და რა მიმართულებით მიემართა ის ფინანსები, რომელიც ერიცხებოდათ ფედერაციას. არასოდეს წინამორბედის პოზიცია არ გამიკრიტიკებია, ჩემთვის თავარი ორიენტირი იყო, მე რას ვაკეთებ და რა თქმა უნდა ყველა ახალი მინისტრი შეეცდება, რომ კიდევ უკეთესად გაუმჯობესობა ჩვენ უნდა შევძლოთ მემკვიდრეობით რაღაცა გაკეთებულს სათანადო პატივი მივაგოთ, მათ შორის იმ გუნდს, ვინც დავხვდა და ახალი უნდა გავაგრძელოთ. მე შემიძლია გითხრათ, რომ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე მდგომარეობრივი საკითხი, რომ დაფინანსება ხშირ შემთხვევაში ყველას ესეთი გზნობა ქონდა, რომ მაინც სუბიექტურ ფაქტორებზე იყო, ეს უფრო დემოკრატიული და გამჭირვალე გაგვეკეთებინა, ამიტომაც შემინებით შევძელით ის, რომ 10 კაციანი ჯგუფი შექმნით, სადაც მოიწეს ზუსტად ოლიმპიური კომიტეტიდან, საპარლამენტო კომიტეტიდან, შესაბამისი პარაოლიმპიური კომიტეტიდან, სამინისტროს თანამშრომლები და 10 კაციანი გუნდი იღებდა გადაწყვეტილებას ამა თუ იმ ფედერაციის დაფინანსების შესახებ. მათ შორის იყო კრიტერიუმები, რამოდენიმე კრიტერიუმი იყო, ეს იყო მასობრიობა, ეს იყო ტრადიციულად რამდენად ტრადიციულ სპორტს სახება, სპორტული მიღწევები და ძალიან მნიშვნელოვანი იყო რამდენად დემოკრატიულად და საერთაშორისო სტანდარტებით იმართებოდა ესაცვის ფედერაცია. ამ აღიარების და დაფინანსების საბჭომ საკმაოდ კარგი შედეგი მოგვცა იმ თვალსაზრისით, რომ თვითონ ფედერაციებთან ინტენსიურად იყო ეს მუშაობა და შევძელით ის, რომ მაგალითად თუნდაც იგივე ძალოსნობის ან ძიუდოს და იგივე ჭიდაობის ფედერაციებმა გამონახეს რესურსები, მოიზიდეს სპონსორები ჩვენ ერთობლივად შევძელით, რომ არათუ ამ სპორტის სახეობაში ჯერ არ ნახული ფაქტიურად შედეგებს დადლეს სპორტსმენებმა, ასეულობით დარბაზი გაკეთდა და კეთილმოეწყო მთლიანობაში შევაჯამოთ, მთელ საქართველოს მოიცვა და პატარა დარბაზები არაერთი გაკეთდა, მათ შორის საერთაშორისო დარბაზები და ადგილობრივი ხელმძღვანელობები ჩაერთვნენ სხვათა შორის და დღეს შეგვიძლია რუკაზე, სხვათა შორის ფედერაციამ შექმნა ეს რუკა, შეგვიძლია შევიდეთ საიტზე და ვნახოთ, რომ საქართველოში რომელ რეგიონში რა სპორტის სახეობაა, რომელი სპორტის სახეობაა შეიძლება რომ ბავშვი მიიყვანოს მშობელმა, ეს ხელმისაწვდომია ეს ინფორმაცია და ეს არის მე მგონი ყველაზე მნიშვნელოვანი ის რეფორმების შორის, რომელიც განახორციელდა. კი ბატონო. ამ რეფორმების პარალელურად თქვენ ახსენეთ გარკვეული გულისწყეთითაც იყო უმატურობა, იყო პრობლემები, ჩვენ შესავალში აღნიშნეთ, რომ იყო ხმაურიც.
დღევანდელი მდგომარეობით მიუხედავად იმისა, რომ დაგვიბრუნდით, ანუ გულისხმობ მედიაში კი არა, კერძო სექტორში. სტატუსი არის შემდეგი. რამდენიმე საგამოძიებო სტრუქტურა სწავლობს საკითხს და მათ შორის რეგულატორი, ამ შემთხვევაში კონკურენციის სააგენტო, მე მგონი დღე-დღეზე უკვე დადებს შესაბამის დასკვნას. ერთია ბექგრაუნდი ტარიელ ხეჩიკაშვილის, ვიდრე მინისტრი გახდებოდა ამ სფეროში ყოფნის, მეორეა მისი მინისტრობისას კონკრეტული შედეგების შესყიდვებიდან გამომდინარე და დღევანდელი დღე. მოკლე რეზუმირება ამ ხმაურის რა არის. ძალიან კარგი კითხვა, იმიტომ რომ საზოგადოება მოელოდა რომ მე ამ თუნდაც ხმაურს აღვებდი, ჩემთვის გაუგებარი არის გულწრფელად გეტყვით ის ემოციები, ის ხმაური აბსოლუტურად გულწრფელად გეტყვით, საერთოდ სამწუხაროდ მოდად ტრენდად იქცა ხალხის შეურაცხყოფა, მათ შორის ვით უმეტეს თანამდებობი პირის და მე არ მგონია რომ და არ ჩემ ცხოვრების წესია რომ მე ახლა ამ ხმაურს ესეთივე ხმაურს ვპასუხო, სიამოვნებით ვპასუხო ამ ფორმატში, თუმცა მინდა გითხრათ რომ ჩვენი კომპანიის წარმომადგენლებმა ძალიან საფუძვლიანი გასცეს პასუხი თითოეულ გრადებას სხვა კომპანიებმაც მე მინდა უახლოესად ბოლო პერიოდში მათ შორის ერთ-ერთი მართლა ყველაზე დიდი მე განცხადება მნიშვნელოვანი იყო ერთ-ერთი მათი პარტნიორის ტოიოტას წარმომადგენლის განცხადება რომ არანაირი მონოპოლი არ არის თვითონ პარტნიორიც აცხადებს კონკურენტები თქვენი სხვა ჰიუნდაის განცხადება იყო და მე მინდა გითხრათ რომ მათ განცხადებებს პათოს მათ შორის ჩვენი იურისტებიც ამბობენ რომ არანაირი და მე ვადასტურებ რომ არანაირი საფუძველი არ არის აქ არანაირი მონოპოლის ან ოლიგოპოლის და ასე შემდეგ მაგრამ მიუხედავად იმისა რომ იურიდიული საფუძველი არ არის იმისთვის რომ ყველა კითხვა მოიხსნას მე არ ვიცი ხა ეს იურიდულად რამდენად სწორია და ჩემი იურისტები გამიწყდნენ ჩემი კოლეგები, მაგრამ იმის დასტურა თუ შეიძლება რა თქმა უნდა ხუნდაის თემა ცალკეა და ყველა თავის განცხადებაზე აგებს პასუხს ხო კიდევაც კონკურენციის სააგენტოსო პირიქით იბერია ბიზნეს ჯგუფში შემავალ კომპანიების სახით გამოყონთ ეს შესაძლებელია და პირიქით შეისწავლონ რომ საზოგადოებამ დაინახო და ერთხელ და სამუდამოდ დაარწმუნდეს რომ არანაირი მსგავსი მონოპოლია საზი არ აქვს და ამაზე მithქმა მოთქვა ერთხელ და სამუდამოდ დასრულდეს იმიტომ რომ მინდა რომ ეს საჯარო გახდეს და არა იმ ფორმატით ერთმანეთის შეურაცხყოფით იმიტომ რომ თითოეული ადამიანის უკან დგას პირველ რიგში ღირსება ოჯახი და უნდა გავათვითცნობებით რომ ერთმანეთის ლანძღვა არ არის სწორი არავინ არ და მათ შორის სულ არ იყო ალბათ ეს ამხელა ხმაური ელემენტარულად არის და ჩვენთან მადლობა ღმერთს არის ის სიუცე თუნდაც ბიზნეს ასოციაციის იმპორტიორთა ასოციაციის ან იგივე განცხადებები შეეტანათ საჩუქარ და მოიკვლიათ თუნდაც ამას ამხელა აჟიოტაჟი მაგრამ ამის უკან რომ პოლიტიკური ქვეტექსტი იკითხება ყველა ხვდებით თუნდაც იმიტომ რომ მე მინისტრი ვარ იმიტომ საერთოდ ფონი იმ ტენდერებში არც თუ არ მოგვიგია და მე მგონია რომ ყველაზე მთავარია რომ აბსოლუტურად სუფთა გამჭვირვალე იყო ჩემი სურვილი, როცა მე ვიყავი და ყველაფერი დეკლარირებულია, მე არ დამიმალავს, წამოვედი ბიზნესიდან, ბიზნესში კანონის ყველა შესაბამისობით დავიცავი ის ყველა წესი და დაბრუნდი უკან ბიზნესში. ახლა იმ ტენდერებზეც მინდა ორი სიტყვით გითხრათ რა, რეალურად სტატისტიკაც რო ავიღოთ, იბერია ბიზნეს ჯგუფი ხოლო დავაზიანი იმ პერიოდში რომ იყო, იმიტომ რომ სტატისტიკა ამაზე მეტყველებს, ზოგიერთ ბრენდში განახლდა, ზოგიერთში პირიქით მესამედი გახდა მოგებული ტენდერების რაოდენობა, ასე რომ არანაირად კომპანიას ჩემი მინისტრობით არ უსარგებლია, მე რა თქმა უნდა იმ პოზიციაში არ წავიდი რომ თავი მართლო, იმიტომ რომ თვითონ ამ კომპანიას მინდა გითხრათ რომ როცა არის 8 მილიონზე ლაპარაკი და სხვა ამ კომპანიებს აქვს თავისი სოციალური მისია, როცა ლაპარაკობენ ათეულობით მილიონი, 100 მილიონზე მეტი აქვს მარტო ბიუჯეტში გადახდილი თუნდაც ამ კომპანიას და ეს ჩვეულებრივი მოვლენაა, იმიტომ რომ როცა საქმიანობ ბიუჯეტში ასეულობით ოჯახი დგას ამ ყველაფრის უკან და ათეულობით დავიცი ბრენდს წარმოვადგენ სხვადასხვა არა მარტო საავტომობილოს საქართველოს ამაში ნდობა უნდა აღიარება ძალიან კაპიტალტევადია ეს ბიზნესი და მინდა გითხრათ რომ მათ შორის სპორტში შემთხვევით არ მოხვდებათ იმ სოციალურ მისიაზე რომ ამბობთ კარგად გვიხსენებთ რომ 10 მილიონზე მეტი ინვესტიცია მარტო სპორტში გვაქვს განხორციელებული ასე რომ ისე რომ ან ტრის ხატი დახანტო და გამოიყვანონ ადამიანი რომ ეს ადამიანი მხოლოდ თავის თავზე ზრუნავს რა ალხეთით სარგებლობს ჩემსაც და არ არის სწორი და დრო გამოაჩენს ვინ ხვალგელ და ზეგინდელ დღე გამოაჩენს ვინ სწორია სახელმწიფოს წინაშე ვინ ზრუნავს და ვინ სწორედ მოქალაქეობს და მე არ მინდა კიდევ ერთხელ ვამბობ ძალიან კარგია რომ სამართლებრივ ჭრილში გადავიდა და უნდა მივეჩვიოთ ერთმანეთის პატივისცემას მათ შორის ღირსების და სამართლებრივად შეფასდეს და მე დარწმუნებული ვარ რომ სიმართლე ბოლოს გამოვაშკარავდება და საზოგადოებრივ გააკეთებს დასკვნას
თან ცოტა ხანი დარჩა ხო რაც გამოხნებს რაღაც რამდენი თვეზე მეტია მიდის უკვე პროცესი. არა, პროცესი ის რაც შეეხება სამართლებს თქვენ რა ძამთ ჩვენ კომპანიის მიმართ არ არის, იქ აბსოლუტურად ეგეც გაუგებარია სექტორზე. ინდუსტრიაზე და საერთოდ ჩვენ კომპანიებთან არანაირი სასამართლოები დავა დღეს არსებული არ იყო, მაგრამ ნუ უბრალოდ პოპულარული იყო ტარიელ ხეჩიკაშვილის აფიშირება და მე არ ავყევი ამ პროვოკაციას პირდაპირ გეტყვი. მიუხედავად იმისა, დღეს უკვე მაშინ პოლიტიკური თმენის ვალდებულება მქონდა. ამ ხრივად ძალიან ძნელი იყო ჩვენ მოსასმენად, მაგრამ ამ სტანდარტსაც ვიცავდი, დღეს მიუხედავად იმისა, რომ არ მაქვს მე პოლიტიკურ არანაირი თმენის ვალდებულება, მე მაქვს სხვა ჩემი ცხოვრების წესი, წამსი მე ნამდვილად არ უპასუხებ შეურაცხყოფით, მე მხოლოდ დაველოდები დასკვნებს და ეს დასკვნა მე შეაფასებ მათ როლის სამართლებრივ შეფასებას მისცემს ჩვენი კომპანიის ქმედებას და სხვა კომპანიების ქმედებას. მადლობა. მე ერთ კიდე განცხადებას გავაკეთებ, რომ 30-ზე მეტი ბრენდია საქართველოში, რაც წარმოდგენილია და არც ეს მსგავსი პრეტენზია არ ქონია, ძალიან პატარა ბაზარი და კონკურენცია მიდის ისეთი, რომ ვით უმეტეს ბაზის მოცულობა შემცირდა, რომ სახელმწიფო შესყიდვები ბოლო 5 წლის მანძილზე პირიქით შემცირდა, ეს დინამიკა თქვენ შეგიძლიათ ნახოთ და აქედან გამომდინარე ძალიან მკაცრი კონკურენცია, მათ შორის იმ დასახელულ კომპანიებს ერთმანეთთან დავები არაერთგზის ქონია და ესეთ კიდე ცხადყოფს, რომ საღი კონკურენცია, ჩვენ ახლა ორიენტირებული ვართ, რომ რაც შეიძლება მეტი საინტერესო პროექტი განვახორციელოთ, მიუხედავად იმისა, რომ ბაზარი პატარა, რეგიონული მასშტაბით არის პერსპექტივა განვითარების, ამაში შემდგომში აუცილებლად მოვალ და ვისაუბრებთ და საქართველოს მის შანსი, რომ ჩვენ თავისუფალი ეკონომიკა გვაქვს, რეგიონული მასშტაბით შეგვიძლია, რომ მოთამაშეები გავხდეთ, მათ შორის ცნობილი ბრენდების, ეს შანსი უნდა გამოვიყენოთ და ჯობია ის ვეძებოთ ჩვენ, როგორ შეიძლება გავაძლიეროთ ჩვენ ქვეყნის ეკონომიკა და როგორ ვიყოთ წარმატებული და არა ერთმანეთს ტალახი ვეცვლოთ და ერთმანეთი ვლანძღოთ. მაშინ მინდა გკითხოთ ეს კითხვა საერთოდ ამ თემაზე დარჩენილი სამინისტროების კომენტარებს ვისმენთ ხოლმე და არა იმ სამინისტროების რომელიც გაუქმნეთ. და აი თუნდაც საქართველოს ეკონომიკაზე ზრუნვის მოტივი თქვენ ეთანხმებით თუ არა რომ აი სპორტის სამინისტრო შეუერთდეს კულტურის სამინისტროს. ესე დღეს მოველოდი, როგორ შეიძლება ამ ეთერიდან ისე წავიდი, რომ რაღაცა თქვენ სტილში არ გეკითხოთ. იცით რა არის, მე გულწრფელად გეტყვით, ოპტიმიზაციას ბუნებრივია ვეთანხმები და ჩვენ ხშირად ვქონდა ამაზე საუბარი, ოპტიმიზაციის გაუცილებელია, პოლიტიკურმა გუნდმა მიიღო ეს გადაწყვეტილება, მე დარწმუნებული ვარ, ამ რეფორმას წარმატებით და იმედს გამოთქვა, რომ განახორციელებენ, მაგრამ აბსოლუტურად გულწრფელად გეუბნებით, როგორც სპორტული ოჯახის წარმომადგენელი და როგორც სპორტული საზოგადოების მე მაინც მიმაჩნია რომ სპორტი და ახალგაზრდობის სამინისტრო ბოლო წლებში მიღწეული წარმატებებიდან გამომდინარე ალბათ უპრიანი იქნებოდა რომ ისევ ძალზე განვითარებული იყო თუმცა იქაც იყო შესაძლებელი მოაკლდება სპორტს ყურადღება ამ გადაწყვეტილებით ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის რომ არ მოაგდეს მე პირდაპირ გეუბნებით როგორც ერთგული ჯარისკაცი ყოველთვის გვერდში დავუდგები ქართულ სპორტს და ბატონი მიშას იმედი მაქვს გუნდის რომელიც დარჩა იმედია რომ ეს ყურადღება არ მოაქვს სპორტულ ფედერაციას მიშას თორე ეგრე სერგიო გაცეს ხო გიგა სპორტუალის მაგმეგობურ რჩევად გავითვალისწინებ ბეკა გინდოდა რაღაც და უნდა დავაცხოთ ბატონი დავით ვარდაველი დაახლოებით ეს შეფასება იყო რომ მათ შიშობენ ისინიც რომ ყურადღება არ მოაკლდეს სპორტს კი ეგ იყო ერთადერთი გზავნილი ანუ მაგ თემაზე და დანარჩენზე რაზეც ხეჩიკაშვილმა ისაუბრა მოდი ესეთი რამე თქვა რახან სეზონი ამ კუთხით გახსნილია და საჯარო პირობაა მიღებული რაც უკვე ბიზნესმენ ტარიელ ხეჩიკაშვილისგან ამ თემაზე დაველოდოთ კონკურენციის სააგენტოს დასკვნას, რომელიც ცხადი არ იქნება საბოლოო, შემდგომ უკვე ალბათ მოკლევის თემებზეც ისაუბრებენ, სხვადასხვა პროცედურებიდან გამომდინარე ნოდარხადურის უწყებიდან და ამ თემას შემდგომ გავავრცობთ, მაგრამ ამ ეთერში სხვადასხვა იმპორტიორების გულისხმობ ავტოინდუსტრიის წარმომადგენლების მოსვლა სათუო და საინტერესო კიდევ იქნება. დიდი მადლობა თქვენ დროისთვის. ბატონ ტარიეს დაველოდებ მე სპორტულ რუბრიკაში დავაკეთეთ, იმიტომ რომ დარწმუნებული გარკვეული საინტერესო სპორტული გეგმები ექნება მას დაბრუნების შემდეგ. სულ მოკლე პაუზის შემდეგ მადლობა ტარიელ ხეჩიკაშვილს, ბატონი დავით ვარდაველიძე იქნება ჩვენი სტუმარი, საკმაოდ საინტერესო ბიზნესმენი. აურიც მე მგონი ჩემთვის ერთ-ერთი გამორჩეული ექსპორტიორია და დაელოდეთ მის ძალიან საინტერესო ნარატივს.
საქმიანი დილის მიწურულს დავით ბარდაველიძეს მასპინძლობ, ცხოველებისათვის ავეჯის მწარმოებელი კომპანიის ჯორჯიან პროდაქციის ხელმძღვანელი, თვლის, რომ საქართველოში წარმოებული პროდუქტის ევროკავშირის ბაზარზე ექსპორტისთვის ამახალისებელი და დამხმარე პროგრამები აუცილებელია. თავად ექსპორტი დავით ბარდაველიძეს ნამდვილად არ უჭერს 2018-ში ჯორჯიან პროდაქცია ევროკავშირის ბაზარზე ახალ სეგმენტში შედის, მაგრამ როგორც ჩანს, სწორედ ამიტომ გარკვეულ პრობლემებზე და ხარვეზებზე უფრო თავისუფლად საუბრობს მიესალმეთ დავით ბარდაველიძეს ჯორჯიან პროდაქციის დამფუძნებელს. გამარჯობა. პირველ რიგში დავიწყოთ ხარვეზებზე, რასაც სახელმწიფო პროგრამის შემთხვევებში გამოყოფდით. ანუ ერთის მხრივ ამბობთ, რომ უნდა არსებობდეს და კარგია რომ არსებობს, თუმცა ერთია რა და მეორე როგორ. თქვენ ეთანხმებით იმ როგორ ნაწილში სახელმწიფო პროგრამებს, რომელიც აახალისებს, თუ შეიძლება რამე უფრო უკეთ გაკეთდეს? მე ვფიქრობ, რომ ეს ბოლო წლების პროგრამები არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ეხმარება ეს ბიზნესს. ჩვენ შემთხვევაში ხა კონკრეტულად თუ ვილაპარაკებთ, აწარმოეს საქართველოს, ეს არის შესანიშნავი პროგრამა. სხვათა შორის ჩვენთან იყვნენ მსოფლიო ბანკის წარმომადგენლები, რომელსაც კითხვარები ჰქონდათ თუ რამდენად კარგია და ეს ნამდვილად ცხადყოფს, რომ ჯერ ერთი რესურსია იაფიან ფულთან ქართველი ბიზნესმენების და მეორე არის უამრავი კონსულტაციები, რომელიც აი ამ შესანიშნავი დაფინანსების და განვითარების სექტორში ძალიან მნიშვნელოვანი. კი ბატონო. ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ ფიქრობთ, რომ აი ექსპორტის მიმართულებით ღია ბაზრების კუთხით პრობლემა არ გვაქვს, ხომ? ბევრი ღია ბაზარი. ხო, ესე ვთქვათ, აი პარტნიორების მოძიების სეგმენტში რა ფორმით შეიძლება ჩაერთოს? ხო, აი აქ შეიძლება უფრო კონკრეტული მიმართულებით ძიება, მაგრამ აუცილებელია ასევე კერძო სექტორის მონაწილეობა. ესე ვთქვათ, არა რაღაცა შევქმნა, რომ მინდა და მერე ვეწებო ბაზარი. არამედ ჯერ ბაზრის მონაწილეებთან კომუნიკაცია დავამყარო, რომლებიც არიან ევროპაში. რადგან ქართული ბიზნესისთვის ძნელია არსებული პროდუქტით მოიპოვო იმ დიდ კონკურენტუნარიან ბაზარზე, რომელიც ევროპაა, იქ შეხვიდე და დაიმკვიდრო ადგილი. მაგრამ არსებობენ კომპანიები, რომელთაც აქვთ უკვე ბაზარი იქ და მათთან კომუნიკაცია და მათთან ერთად განვითარება პროექტებისა მოგცემს უფრო მყისიერ და სწრაფ ინტეგრირებას. შეიძლება ეს გამოხატებოდეს, თქვათ, სხვადასხვა ღონისძიებებში, მაგათაც გამოფენებში ან ბიზნეს გამოფენები ერთი კუთხით, ან მეორე მოძიება ისეთი კომპანიებისა, რომლებიც სხვადასხვა მესამე ქვეყნებში აწარმოებენ თავის პროდუქტს და შეაქვთ ევროპულ ბაზარზე კონკრეტული, ასე ვთქვათ, კომპანიების მოძიება, რომელთაც დაკავშირება მოხდება ქართულ ბიზნესთან. ბიზნესი ამ ნაწილში, ასე ვთქვათ, დახმარებას საჭიროებს რეალურად. თავად ვერ ახდენს ამ კონცენტრირებას იმ კომპანიებზე, არის, რა თქმა უნდა, არის ბიზნესის სეგმენტები, ან კომპანიები, ჩვენი მაგალითიც ეს არის, რომ ჩვენი შევძელით, მაგრამ სახელმწიფო რა თქმა უნდა, პირველ რიგში ევროკავშირთან დადებულმა ამ ხელშეკრულებამ, რომელიც ჩემის აზრით უმნიშვნელოვანესია ბოლო 10 წლების განმავლობაში, აი ამ ღრმა და ყოვლის მომცველმა ხელშეკრულებამ გაგვიხსნა, ასე ვთქვათ, აი მესამე ქვეყნებთან, რომელთაც ეს არა აქვთ, რა თქმა უნდა, ჩვენ კონკურენტუნარიანი სტარტაპი გვაქვს, ასე ვთქვათ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამას თან რაც თავარია კონსულტაციები, როგორც ევროკავშირის სტრუქტურები, ისე საქართველოს მთავრობა გახსნილია, რომ კონკრეტულ კითხვებზე მყისიერი და აი კომუნიკაცია არის ძალიან კარგი და ამას ვერ დაუკარგავ მე ამ ხელისუფლებას. ძალიან კარგია და აქტიურია და თან მონდომებულია, რომ კონკრეტული პრობლემების შემთხვევაში დაგეხმაროს ასე. და ეს გამოიხატება მაგალითად ახლა ჩვენ ახალ სეგმენტებში გადავდივართ, როგორც არის კვების პროდუქტების შეტანა და იქ უკვე გამკაცრებულია ძალიან. კვების პროდუქტებში რას გულისხმობთ? ჩვენ ახლა ვაშენებთ ქარხანას და ვიწყებთ გამომშრალი ხორცის პროდუქტების
შეტანას ევროკავშირში. მხოლოდ ევროპის ბაზრის იქნება თუ ადგილობრივი? მხოლოდ ევროპის. ჯერჯერობით ჩვენ ორიენტირებული ვართ ექსპორტზე. აქაურ ბაზარს რა თქმა უნდა სურს და სურვილი არის. რა თქმა უნდა. თუმცა მასშტაბი არ გიწევთ. ხო, ჯერ პატარაა და რაც თავარია ის ხელშეკრულებები და კონტრაქტები ის იმდენად იზრდება, რომ წარმოება მისდევს ეს ვაჭრობისთან განსხვავებით, როგორც ინვესტიცია, ისე წარმოება მოითხოვს დიდ დროს და ინვესტიცია რამდენი იქნება ამ ქარხანაში და პროგრამით ხდება რაიმე სახელმწიფო პროგრამით თუ თქვენი ფინანსებით? რა თქმა უნდა, აწარმოეს საქართველოს ჩვენ მონაწილეობას ვიღებთ ჩვენი რესურსით, რა თქმა უნდა, მაგრამ აწარმოეს საქართველოს ფარგლებში ამ პროგრამით ვაფინანსებთ. თავიდან იქნება სადღაც 2.5 მილიონის ინვესტიცია. მეორე კვარტალში ვფიქრობთ, რომ უკვე პროდუქტ შევიტანთ, მეორე კვარტალის ბოლოს შევიტანთ პროდუქტს ევროპაში. და ეს პირველი ბიზნესი, რაც შესავალში დავასახელეთ, ესე იგი ცხოველებისთვის ავეჯი, საინტერესო ჟღერს. რაზე საუბარი და ჩვენს ბაზარზეც თუ ხდება თუ ექსკლუზიურად საექსპორტო პროდუქცია ესეც. ჩვენ ესე ვთქვათ, თორემ მე ვეძებ ჩემთვის მაგალითად კატის სახლს და არ მომწონს არც ერთი. ხო, სხვათა შორის აი ხა მეთხრეს, რომ საფრანგეთში იყო ერთ ჩვენი მოქალაქე, რომელმაც იქ მისმა შვილმა აჩუქა თავის საყვარელი კატისთვის ხე და აღმოაჩინა, რომ ის იყო ქართული და საფრანგეთიდან ჩამოიტანა ჩვენ ბაზარზე არ ხდება ექსკლუზიურად საექსპორტო პროდუქცია. აი როგორც მოგახსენეთ, ჩვენ ძალიან ახალგაზრდა კომპანია ვართ, სულ 3 წელია ბაზარზე ვართ, ასე ვთქვათ, ვაწარმოებთ პროდუქტს და მოთხოვნა იმდენად დიდია, ჩვენ თვითონ არ ველოდით. დავიწყეთ 8 პროდუქტით, 20 მუშახელით, დღეს 480 ადამიანი მუშაობს. 80 სახეობის პროდუქტს ვაწარმოებთ. ხო და ეს ჩქარი განვითარება, რა თქმა უნდა, კონცენტრირება, ესე ვთქვათ, თან ვაშენებთ. ახალ თან ვაწარმოებთ, თან უკვეთავთ ახალ მანქანადანადგარებს და ესე ვთქვათ, ძალიან ისეთი რეჟიმია და ჯერ ყველა ბაზარს უნდა შესწავლა და მოთხოვნილების სათანადო დაკმაყოფილება რომ იყო წარმატებული და აი ჯერ ვერ მოვახერხეთ კონცენტრირება ქართული ბაზრის. მაგრამ ქართულ ბაზარს მოთხოვნა არის რომ კი, რა თქმა უნდა, ბევრი ადამიანია. რა თქმა უნდა არის. რა თქმა უნდა არის. ამ სეგმენტშიც გავფართოვდით ჩვენ ვაწარმოებთ. როგორც არ ჩვენ დიდი არ ყოფილა. რბილავეჯს ვაწარმოებთ სახლებს, უამრავი ვინც კი გაიგებს ჩვენთანაც რეკავენ რომ მათაც სურთ ამ პროდუქტის შეძენა, ასე რომ უახლოეს მომავალში ჩვენ ვეცდებით რომ ქართული ბაზარის დავაკმაყოფილოთ. დიახ, სათამაშოების წარმოებაზეც. დიახ, ამ სეგმენტში ასე ვთქვათ, ავეჯის წარმოებაში, ეხლა კი არის ესე რომ ცხოველთა ავეჯი, მაგრამ ცხოველი არ ყიდულობს ავეჯს, ყიდულობს ადამიანი და მოთხოვნა როგორც დიზაინი, ისე ხარისხის და სხვათა შორის ვისაც ცხოველი უყვარს, ის კიდევ უფრო პრეტენზიულია, უნდა იყოს ეკოლოგიური, უნდა იყოს და ასევე უნდა ინტეგრირდეს ინტერიერში. ასე რომ ჩვენ მუშაობთ ასევე განვითარებისთვის პროდუქტ დიზაინის კუთხით და სულ კონცენტრირებული ვართ რომ ეს იყოს მაღალხარისხიანი პროდუქტი. და აი წამოვიდა არსებობს ესე ვთქვათ აი ევროპაში არა მხოლოდ რაღაც კომპანიები, არამედ არსებობენ ისეთი ესე ვთქვათ იმპორტიორი კომპანიები, არამედ არსებობენ კომპანიები, რომლებიც ქმნიან იდეას და პროდუქტს და თავაზობენ ძალიან დიდ სუპერმარკეტულ ქსელებს. და აი ესეთი კომპანია ჩვენ მასთან თანამშრომლობთ და ერთ-ერთ ასეთ კომპანიასთან თანამშრომლობთ და იქ არის ძალიან მოთხოვნადი, ასე ვთქვათ, როგორც ბავშვების ხის სათამაშოები, ასევე არის დეკორები, აი ვინტიჯის დეკორები, ალბათ გინახავთ ხო? ასე ედლის და ასე შემდეგ. აი არსებობს და აი ამ ჯგუფთან ერთად, რომელიც ოპერირებს და აქვს კონტრაქტები უამრავ
დიდ ასე ვთქვათ სუპერმარკეტულ ქსელებთან ხო მათთან ერთად ვანვითარებ პროდუქტებს და ეხლა მე არ დავასახელებ ზუსტად მაგრამ აი ძალიან ცნობილ ევროპაში ბრენდებთან გვაქვს უკვე ურთიერთობა და პირველი ხელშეკრულებები მივიღეთ ძალიან მნიშვნელოვანია შესვლა აქციების სახით როგორც საშობაო ასე სააღდგომო აქციებით და თუ ეს პროდუქტები იყიდებს ფეხს შემდგომ არის ძალიან დიდი შეკვეთება. რამდენიმე რადიკალურად განსხვავებული მიმართულება გამოყავით თქვენ ბიზნეს საქმიანობაში. თითოეულ მათგანში აქვს კონტრიბუცია რომელიმე სახელმწიფო პროგრამას? ეს სახელმწიფო პროგრამა აი აწარმოეს საქართველოს რაც ეხება აი ამ ბანკთან კომუნიკაციით აბსოლუტურად ყველა წამოწყებას, რა თქმა უნდა, ბიზნეს პროექტის შესწავლის შემდგომ აფინანსებს, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ჩემთვის ის, რომ არ უნდა გაიგოს ასე ვთქვათ, ჩვენმა მოქალაქემ, რომ აი ჩვენ შემთხვევაში მაგალითად, რომ ვთქვათ, ბიუჯეტიდან იღებ ფულს და შენ რაღაც წარმატებას აღწევ. აი არის win-win სიტუაცია. მხოლოდ აი ჩვენი სტატისტიკურ შემთხვევაში, ესე იგი პირველივე წელს ჩვენ უფრო მეტი საშემოსავლო და მოგების გადასახადი გადავიხადეთ ბიუჯეტში, ვიდრე მივიღეთ სახელმწიფოსგან და ეს ხადია, თუმცა აქ საინტერესოა სხვა კითხვა, ესე იგი ყველა გადაწყვეტილება, როცა სახელმწიფო წყვეტს ფული დააბანდოს ამა თუ იმ სტარტაპში, რამდენად მოგებიანია და ამის სტატისტიკა ჯერ არ გვაქვს. თქვენ შემთხვევაში წარმატების შემთხვევასთან გვაქვს საუბარი, მაგრამ ხო არ გადაწონის წარუმატებელი ბიზნესები და რამდენიმე ასეთიც გვახსოვს, ხო? კი ბატონო, რომლებიც თქვენ მუშაობთ, თუმცა კარგია რაც რომ მეტი წარმატების მაგალითი იყოს დასაწყისში ალბათ თქვენს არ ქონათ გათვლით 20 თანამშრომელი 480 ახვიდოდით და ამ ხელა წარმოება იქნებოდა ამ ხელა ინტერესი. კარგია რომ აი სწრაფად განვითარდა ეს ბიზნესი, თუმცა ის სტატისტიკაც საჭირო რომელიც შოთა მახსენა რომ მე თვალსაჩინოების თქვა შევაფასოთ პროგრამები, სახელმწიფო პროგრამები პირველ რიგში სადაც ფული ხაჭა. დიდი მადლობა ბატონო დავით, წარმატებებს გისურვებთ. ძალიან ბევრ ასე თქვა სიახლეს გვპირდა. ახალ წარმატებულ მიმართულებას. მადლობა დავით ბარდაველიძე იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის. ახლა კი სპეციალური გადაცემას დავასრულებთ საგანგებო განცხადებით, რომელსაც ბექა შემოგთავაზებთ. კი ბატონო, გადაცემის ბოლოს 6 წლის ბარბარე პაპუნაშვილს ჩვენი დახმარება ესაჭიროება, იგი ფეხზე გაივლის თუ ერთი კვირის განმავლობაში შევაგროვებთ $14,000 სასწრაფო სჭირდება მას ჩვენი დახმარება ამ ულამაზეს პატარას, ეს არის 6 წლის ბარბარე, რომელსაც აქვს ხერხემლის დიაქარი, ასევე განგრენის დაწყებითი სტადია წელს ქვემოთ მოწყვეტილია და ნერვები თანდათან უკდება, არის საშიშროება რომ ვერასოდეს გაიაროს, თუმცა თუ კი დროულად გადაიყვანენ ბარბარეს თურქეთში, სადაც ჩაუტარდება ოპერაცია, პატარა სიარულს შეძლებს. ეს არის ანგარიში, სადაც თანხის ჩარიცხვა შეგვიძლია, ანგარიშის ნომერია Liberty Bank-ში ვრიცხავთ GE 15 LB 02 11 17 96 24 92 6000. მამის ანგარიშის ნომერია მიმღები გიორგი პაპუნაშვილი. დასახმარებლად დარეკეთ შემდეგ ნომერზე 0901 701 225 1 ლარის ღირებულება, 1 ზარის ღირებულება, უფრო სწორად შეადგენს 1 ლარს. და დავასრულოთ საქმიანი დილა. მე რომ მოვასწრებდი საქმის კურსის წარდგენას, მაგრამ როგორც ჩანს ვიჭრებით კურსის წარდგენას ვერ ვასწრებთ, კი ბატონო, თუმცა ვიდეოანოს სარწმუნოა იქნებოდა საქმიანი დილის ეთერში და ტელე პირველს მაყურებელს შეუძლია ვიდეოანოსი ნახოს დღის განმავლობაში 3 საათზე საინტერესო გადაცემა იქნება. ქალების ნარატივი უნდა შევიდეს ეთერში, გვანცა გველოდება და არ უნდა გავაბრაზოთ, რა თქმა უნდა, ქალებიდან. დილიდან. მადლობა ყურადღებისთვის, საქმიანი დილა დღეს ამით დასრულებულია, ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.